Skyway Capitalis prezentaciaze, tomsa dremandeli dre iqo gansazruli aktsionerta shetrebistvis. Მოგესალმებით, მეგობრებო. Მართალია დღეს სალიფხრით დავსაუბრობთ აქედან, არ არის ეს Zoom-ის პროგრამა, მაგრამ ფიქრობ, რომ მაინც კარგი ტრენინგი უნდა გამოგვივიდეს, შემდეგ Zoom-ში ჩვენ პარასტევ შევხვდებით და აუცილებლად ვისაუბრებთ ამ თემებზე ყველაფერზე, ხო? დღევანდელი ტრენინგი მინდა მიუძღვნა ჩვენს ღონისძიებას, რომელიც ჩატარდება 25-26 თებერვალს. Ქალაქ თბილისში, საქართველოში და ეს ღონისძიება უნდა გახდეს, ასე ვთქვათ, ახალი ტრამპლინი მე-15 ეტაპის შესახვედრად. ჩვენთვის, ქართული გუნდისთვის. Ეს ქართული გუნდი არ არის მხოლოდ საქართველოში, არის სხვადასხვა ქვეყნებში და მე დღეს მინდა ვილაპარაკო ღონისძიების მნიშვნელობაზე, რას ნიშნავს საერთოდ დიდი ღონისძიების ჩატარება, რისთვის არის ეს საჭირო, რას მოუტანს თვითონ პარტნიორს. Რას მოუტანს თვითონ ინვესტორს და რატომ არის მისი მნიშვნელობა, რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ეს გავაკეთოთ ძალიან მაღალ დონეზე. Პირველ რიგში, რაზედაც მინდა ახლა თქვენი ყურადღება გადავიტანო, დღეს ჩემი სლაიდები ქართულ-რუსულია, უფრო მეტი რუსული, იმიტომ რომ ეს ტრენინგი რუსულ ვერსიათ მოქონდა გაკეთებული და თარგმანი ჯერჯერობით ვერ მოვასწარი. Ამიტომ შემდგომ პარასკევამდე შეიძლება მთლიანად ქართული ვერსია გაჩვენოთ. Იყოს ახლა ეს ჩანაწერი ასეთი და შემდეგ უკვე ვისაც გენდომებათ რა თქმა უნდა ქართულ ვერსიას მოგაწოდებთ.
ტრენინგი ეკუთვნის ინვესტორებსაც და პარტნიორებსაც. თქვენ კარგად იცით, რომ ინვესტორებსა და პარტნიორებს შორის არის განსხვავება. ინვესტორი ნიშნავს, რომელმაც იყიდა თავისთვის აქციები და არის მოლოდინის რეჟიმში რასარგებელი ნახოს, და პარტნიორი ნიშნავს, რომ ყველანაირად მხარში უდგას კომპანიას, უჭერს მხარს, ჩართულია აქტიურად, მუშაობს, იღებს პარტნიორ პროგრამაზე ხელი აქვს მოწერილი, იღებს ბონუს კომპანიისგან, ასე ვთქვათ, ის არის ჩვენი ფაქტიურად თანამშრომელი, ოფიციალურიც კი, ხო? Ну, პირველ რიგში ახლა ბევრი ახლები ყავს და მე ვფიქრობ, რომ კარგი იქნება მაინც, რომ ჩემ თავზეც გითხრათ, ვინა ვარ და რა უფლებებით გესაუბრებით აქეთან, რამდენად მეთქმის მე თქვენთვის დღეს და რა გამოცდილებიდან შემიძლია, რომ მე თქვენ გასწავლოთ რაიმე, ხო? მე გახლავართ მზია კერესელიძე, კომპანიაში ვარ ექსპერტის სტატუსით. Ну, ექსპერტის სტატუსი თუ მარკეტინგში ხართ შესული, გეცოდინებათ, რომ არის ჯერ კონსულტანტი, შემდეგ ლიდერი, შემდეგ მასტერი და შემდეგ არის ექსპერტი, შემდეგ ტოპ ექსპერტი, შემდეგ სკაი ექსპერტი. მოკლედ, სკაი ექსპერტი ახალი დამატებულია, იმიტომ რომ ტოპ ექსპერტობასაც ძალიან ბევრი აღწევდა და კიდე ახალი სტატუსი დაუმატა კომპანიამ. ეს ძალიან კარგია, როდესაც შენ თვითონ როგორც ლიდერი და შენი გუნდის წარმომადგენლები ისწრაფვიან წარმატებისკენ, ისწრაფვიან ასე ვთქვათ, კვალიფიკაციებისკენ. რატომ არის ეს საჭირო? რას გვაძლევს ეს? დღეს ჩვენ ამაზე ვილაპარაკეთ, ხო? მე გახლავართ რეგიონალური განვითარების კურატორი საქართველოში, 2017 წლიდან საერთაშორისო სისტემის ხელმძღვანელი. 2500-მდე წევრი არის დღეს გაერთიანებული ჩემს გუნდში. საქართველოში ინვესტორების რაოდენობა მეტია, მაგრამ პირადად ჩემ ხალხში და პირადად ჩემ გუნდში არის 2500 ცოტა მეტი, კიდევ ახლები ყოს დამატებული, ხო, ეს ძველი ციფრია. მოზიდული ინვესტიციები 2017 წლიდან დღემდე 1,128,304 ამერიკული დოლარი წერია, მაგრამ ესეც არის ძველი ციფრი, მეგობრებო. ამის მერე 1,000,000-მდე ავიდა. ეს არის ძალიან დიდი ციფრი მოზიდული ინვესტიციებისა, რომელიც გააკეთა საქართველოს გუნდმა, ლიდერთა საბჭომ და განსაკუთრებით რამდენიმე პარტნიორმა, რომელმაც იმუშავეს მსხვილ ინვესტიციებზე. ხო? როგორც საკუთარი ინვესტიციებზე, ასევე მოზიდვაც მსხვილი ინვესტიციების მოხდა და მსხვილი პაკეტების გაყიდვა. ეს არის ძალიან მაღალი პროფესიონალიზმი, მინდა გითხრათ. საკუთარი ინვესტიციები. საკუთარი ინვესტიციები ნიშნავს, მეგობრებო, რაც მე პირადად მაქვს გაღებული ამ კომპანიაში, რომ შემეძინა აქციები და პლუს ჩემი ნამუშევარი ბონუსებიდან კიდევ და კიდევ დღემდე ვარ აქტიური. ეს ნიშნავს, რომ მე დღესაც ხვალას და სანამ დაიხურება 15 ეტაპი, მუდმივად რაღაცა განვადებას ვიღებ და ვიხდი. იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ ეს აქციები სანამ არსებობს კომპანიის ფასებში, მაქსიმალურად შესაძლებლობების დაგვარად, ყველას უნდა კონდეს ამის სურვილი. ჩემი მოზიდული ინვესტიციები, რა თქმა უნდა, ეს ძველი ციფრია, ეს დაახლოებით არის 1 წლის წინანდელი ციფრები, 121,195 ამერიკული დოლარია. 121,195 ამერიკული დოლარი, მეგობრებო. თქვენ თუ გინდათ, რომ აი ეს ციფრები საკუთარი ნახოთ, უნდა შეხვიდეთ მარკეტინგში, პირველ ნაწილში, პარტნიორების ნაწილში, მენიუში და იქ მოძებნით თქვენ აი ამ სტატისტიკას. რა გაქვთ გაკეთებული საკუთარი ინვესტიციები, რა გაქვთ გაკეთებული გუნდს, ჯგუფს და ასე შემდეგ, ხო? ეს შეგვიძლია შემდეგაც გავიაროთ ეს თემა, სად შეიძლება ეს ინახოს, მაგრამ ეს ყველაფერი მე არაზეპირ სიტყვერად გეუბნებით, რა მახსოვს და არც მახსოვს და სხვათა შორის რო ნახულობ ამ ციფრებს ხანდახან მე თვითონაც მიკვირს, ხო? აი 2017 წლიდან დღემდე მუდმივად ყიდულობდი რაღაც აქციებს, რაღაც პაკეტებს. ეს რაღაც პაკეტები ჯამში 121,195 ამერიკული დოლარის შემადგენლობის გახლავთ, მეგობრებო. პროგრამა ბიზნეს აკადემიის დამფუძნებელი ზრდასრულთა განათლებისა და განვითარების ფარგლებში. აი ეხლა ამ პროგრამის შესახებ მინდა გითხრათ. სანამ მე Skyward Community-ში მოვიდოდი ამ კომპანიაში, მქონდა საქართველოს საქმიან ქალთა გაერთიანება. პრეზიდენტი ვარ ამ არასამთავრობო ორგანიზაციის. და სწორედ აი ამ არასამთავრობო ორგანიზაციაში ბიზნეს აკადემია გავაკეთეთ ასეთი პროგრამა და ამ პროგრამის ფარგლებში ძალიან ბევრი ქალბატონი იყო გაერთიანებული ჩვენს აკადემიის წევრად და შემდეგ აი ამ ქალბატონებიდანაც რაღაცა ნაწილი ჩვენი ინვესტორებიც არიან, ხო? იმიტომ რომ იქაც ჰქონდა ავტორიტეტი და ჩვენი ასე ვთქვათ, რწმენა ჰქონდა ჩვენი და უფრო მეტად
გვენდობოდნენ და შემდეგ Scarborough Community-ს გარდიანდნენ ჩვენს კომპანიაში. ამავე დროს ბიზნეს ტრენერიც ვარ. Sanam Scarborough Community-ში მოვიდოდი, სხვა კომპანიებში ვიყავი ტრენერი, დაახლოებით საფუძვლიანად თუ იტყვით, 8 წლიანი გამოცდილება მაქვს უკვე ტრენერობის. 300-800 ადამიანის შემდგარი აუდიტორიასთან მიმუშავია, როგორც ტრენერად, ასე პრეზენტაციებზე სპიკერად და ასე შემდეგ. ამავე დროს ვარ აკრედიტირებული პარტნიორი Swiss Watch Business Booster-ის საქართველოში. ეს არის მეგობრებო ერთ-ერთი პროგრამა იური გალატა სტუდიიდან, რომელიც სწორედ კომპანიის მეოხებით, Skyworth Community-ის მართლობითი საბჭოს შეთავაზებით ჩვენ გავიარეთ, მე არაერთხელ მაქვს ნათქვამი ევროკოუჩის ასოციაციის პროგრამა დაწყებული პირველი ეტაპიდან, როგორც კურატორებმა, ასევე ჩემი გუნდის წევრებმა, მე ვისაც მე ყოველას თავაზობდი სხვა თორის, მაგრამ ვინც იმ წუთში მიხვდა, რომ მას ეს დაჭირდებოდა და უნდოდა 6 ადამიანმა ფაქტიურად გავიარეთ ეს ტრენინგები, ხო? და აი ამ აკრედიტირებული პარტნიორიც გავხდი, იმიტომ რომ ბოლომდე გავიარე ეს პროგრამა. ამავე დროს საქართველოსი შევიძინეთ ფრანჩიზა. ფრანჩიზის მფლობელიც ვარ სტუდია გალატას დაიმონდის სტატუსით. და სამი მიმართულების სერტიფიცირებული კოუჩი ვარ. ეს არის ლიდერული კოუჩინგი, ბიზნეს კოუჩინგი, ლიდერული გუნდებისა და ბიზნეს გარემოს შექმნის ოსტატი. ასე ქვია ამ მიმართულებებს, რომელიც მე ავირჩიე. ამავე დროს ვატარებ ტრენინგებს ახლა უკვე. ალბათ ბევრმა იცით, რომ მე ჩემი პირადი ტრადიციული ბიზნესის დავიწყე, რათა გამოცდილებაც მიიღო, ტრადიციული ბიზნესის გამოცდილება არ მქონდა, სულ კომპანიებში მუშაობდი და დღესდღეობით უკვე ვატარებ ტრენინგებს პატარა და საშუალო ბიზნესის საკითხებში, როგორც შემოსავლის ზრდასთან დაკავშირებით, ბიზნესის განვითარებაზე, ეფექტური გუნდის შექმნაზე, კომპეტენტურობის ამაღლებაზე საკუთარ პროფესიაში, ბიზნესის მართვა და ორგანიზაციის საკითხებში. რატომ მინდა, რომ ეს ლეგალიები არ სატრაბახოთ არ ჩამომართვა? მე ეს იმიტომ წავიკითხე. მე მინდა, რომ ჩემმა გუნდმა იცოდეს ჩემთან ერთად მათ რას შეუძლიათ რომ მიაღწიონ. და აი აქედან დავიწყოთ დღეს ჩვენი ტრენინგი. ახლა გადავარ რუსულ სლაიდზე, მაგრამ წაკითხვით თუ ვერ წაიკითხავთ ვინმე, რუსულად ამას მე ყველაფერს ქართულად მოგიყვებით, ხომ? რას ემსახურება მეგობრებო დიდი ღონისძიებები? და რა უნარები უნდა გააჩნდეს ადამიანს, პარტნიორს, ინვესტორს, რომ თავის ცხოვრებაზე გავლენა მოახდინოს? რა არის ის უნარები, რომელიც ცვლის ჩვენს ცხოვრებას? რა არის ეს უნარები? რა უნარები უნდა გქონდეს ჩვენ იმისათვის, რომ პირდაპირ დავგეგმოთ და შევცვალოთ ჩვენს ცხოვრებაში სიახლეები შემოვიტანოთ, ხო? პირველი უნარი არის პროფესიონალიზმის ამაღლება. განვითარებაზე და პროფესიონალიზმზე მე დასაწყისში ვთქვი, ვინც ფიქრობს ბიზნესის მიმართულებით, მას აქვს პერსპექტივა მის ცხოვრებაში ბევრი რამ შეიცვალოს. პრაქტიკა, გამოცდილება, მასშტაბები და პირადი ბიზნესის დანახვა მასშტაბში, ესე იგი ხედვა მომავლის და ხედვა ბიზნესის, ესეც არის ერთ-ერთი უნარი. თუმცა ესეც უნდა გამოიმუშაოს ადამიანმა პრაქტიკაში, ხომ? უნდა აუცილებლად რაღაც საქმით დაკავდეს, ეს იქნება კომპანიაში დაკავდებით, აქციონერი იქნებით, პარტნიორული პროგრამაზე მოაწერთ ხელს, თუ გაქვთ რაიმე თქვენი პირადი ბიზნესი, ეს ყველაფერი გაძლევთ პრაქტიკას და გამოცდილებას, რომ თქვენ პირადი ბიზნესის მასშტაბები დაინახოთ. ამას ქვია ხედვა მომავლის, ხო? რაში ვხედავ მე ჩემ თავს? ერთი არის, რომ მე დღეს რაღაცას ვაკეთებ და მეორეა, მე როგორი მაქვს ხედვა. თუ ხედვა დიდია და ვხედავ მე მასშტაბებს, გეგმების და მიზნების მექნება უფრო მასშტაბური და ამდენად განვითარებას ვიწყებ იმდენად გლობალურად, რომ იმ ჩემ მასშტაბებს შევწვდე. მიხვდით? აი პირველის და მეორეც ერთმანეთთან დაკავშირებულია. ამით ზრდით ჩვენს ეფექტურობას და ჩვენი ეფექტურობით შთავაგონებ ჩვენს გუნდს. მიხვდით, რაში არის ეს უნარი ადამიანის? თუმცა ეს უნარები ზოგს აქვს, რაღაც თანდაყოლილი, შეიძლება ნიჭიც აქვს, ასეთი მაგნიტიზმის ამას ეძახიან მაგნიტიზმ კოუჩინგში, ხო? მაგნიტიზმის უნარი აქვს, მოიზიდო შენსკენ ადამიანები, მოიზიდო წარმატება, მოიზიდო ფული, მოიზიდო ბიზნესი, მოიზიდო
pozitivi და ასე შემდეგ. ეს არის რაღაც ერთგვარი უნარი ადამიანის, მაგრამ ყველაფერი ამის გამომუშავებაც არის შესაძლებელი. აი ხლა მე რაც ჩამოვთვალე, მეგობრებო, თქვენ აქ ხედავთ სურათს, რაც არის იმის დამადასტურებელი არგუმენტი, აი ეს სურათი, რომ ეს ყველაფერი ჩვენ ერთად ვაკეთეთ Skyward Community-ში, განვითარებაც, პროფესიონალიზმის, აი აქ სადაც ჩვენ ტრენინგებზე ვართ, ახლა კოუჩინგის ტრენინგებზე ვართ წასული, ხო? პრაქტიკაც გავიარეთ, ჩამოვდიოდით ტრენინგებიდან და შემდეგ მუშაობდით, ამით ვიღებდით გამოცდილებას და ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ საერთაშორისო ტრენინგებს გავდიოდით, ჩვენი მასშტაბები, ხედვის მასშტაბები იზრდებოდა. ესე იგი, ჩვენ საქმესაც ვაკეთებდით Skyward Community-ში, რას ვაკეთებდით, ხო? ვიზიდავდით ინვესტიციებს. ველაპარაკებოდით ადამიანებს ამ საქმეზე, ამ ბიზნესზე, ამ ინვესტიციებზე, ანატოლი უნიცკის პროექტზე, ხო მასია? მაგრამ ჩვენ თუ ამას მასშტაბებში ვერ დავინახავდით, არც ინვესტიციას არავინ გააკეთებდა. რატო გაიზარდა ჩვენი გუნდი საქართველოში? რატო გაცდა საქართველოს საზღვრებს გარეთ? რატო გავიდა? იმიტომ რომ ჩვენ ქონდა ეს ხედვა. ჩვენ იმ ადამიანებს, ვინც ამ სწავლებას გავდიოდით. ნახეთ, აი აქ სურათზე ნახავთ ბატონ დავით გათენაძეს, მანანა დეისაძეს, ქეთევან ნასყიდაშვილს, თია გვაზავას, მანანა ნარიმანიშვილს ხედავთ, ჩვენი სპონსორი ნატალია კოსპოლოვა, ხო, რუსეთიდან. აი ეს გუნდი აქ პრიბალტიკა არის, ევროპა არის, სხვადასხვა, აი პოლონელი, პოლონეთის კურატორი არის ქალბატონი, ხო, ნახეთ როგორი ასაკოვანია. აი ამ ქალბატონს რო შეხედოთ, ნამდვილად ახალგაზრდა არ უნდა თქვას, რომ მე აქ რა უნდა გავაკეთო. აი ამ კომპანიაში უდიდეს წარმატებას მიაღწია ამ ქალბატონმა. 7 პარტნიორის სუყალანი ბიჭები, ახალგაზრდა ბიჭები ყავდა ჩამოყვანილი ამ სწავლებაზე და მთელ პოლონეთში ძალიან სერიოზული მასშტაბებით მუშაობენ. აი ამით გაიზარდა ჩვენი ეფექტურობა, ნახეთ მესამე. ამით გაიზარდა ჩვენი ეფექტურობა და ის შთაგონება, რასაც ჩვენ ხალხს გადავცემდით, სწორედ აქედან მოდიოდა. რამდენად გიხსნით ახლა და თქვენამდე მომაქვს ეს ინფორმაცია, არ ვიცი, მაგრამ ჩვენ ამაზე კიდევ იმშელებთ, ვილაპარაკებთ, როგორი დამოკიდებულება უნდა გქონდეს ჩვენ ამ ყველაფერთან, რომ ჩვენი ღონისძიება თბილისში ჩატარდეს მაღალ დონეზე. რას ნიშნავს მაღალი დონის ღონისძიება? ჩვენ ახლა ამაზეც ვილაპარაკებთ, ხო? აი ამ შთაგონების შემდეგ, რაზედაც ჩვენ ვილაპარაკეთ, ტრენინგები და რომ ჩამოვდიოდით და მუშაობდით და ხალხს ველაპარაკებოდით, ისევ ახალი გუნდები იქმნებოდა. ასეთი სახით იზრდებოდა ჩვენი ინვესტიციები. აი აქ უკვე, მეგობრებო, ტრენინგებიდან წამოსულები უკვე Skyways Eco ფესტივალზე მარინა გორკაში ვარ წასული სუყველანი ერთად და როგორც იზრდებოდა ჩვენი მოზიდული ინვესტიციები, ასე იზრდებოდა ჩვენი შემოსავალიც. და აი აქ უკვე ამ შემოსავლითაც ვარ უკვე Eco ფესტივალზე წასული ყველა ერთად და აქ უკვე ვარ, აქ თუ ვიყავით 6 ადამიანი, ხო, აქ უკვე ვარ წასული საქართველოსდან 20 ადამიანი. ნახეთ როგორ გაიზარდა. როგორ გაიზარდა? ვეხვეწეთ ამ ხალხს, არა რა თქმა უნდა. რა უნდა გვეთქვა ისეთი, რომ მათ მონდომებოდა წამოსვლა. ყველაფერი მოდიოდა ჩვენი ეფექტურობიდან. ჩვენი ეფექტურობა ეყრდნობოდა ჩვენს გამოცდილებას და პრაქტიკას და ეს მოხდა, გამოცდილება და პრაქტიკა, იმიტომ რომ ჩვენ გადავწყვიტეთ განვითარება და პროფესიონალიზმი. მიგვეღო მეტი. გამიგეთ, ყველაფერი არის აქედან გამომდინარე, რაც მე თქვენ დაგისახელეთ. აქედან გამომდინარე ეს 6 ადამიანის გუნდი იქცა უკვე 20 ადამიანად. ამ 20-მა უკვე საქართველოსა რო წავედით, გააკეთა უფრო დიდი საქმე. აი მოდით გადავიდეთ, მე ხა ეტაპობრივად მივყვები, რომ თქვენ დაინახოთ, რა თქმა უნდა ეს ერთღეში არ არის, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ის ნაბიჯები გააკეთოთ, ის უნარების გამომუშავება გადაწყვიტოთ, რომლითაც თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ ძალიან დიდ წარმატებას მივაღწიეთ საქართველოს გუნდმა, ხო? აი ნახეთ ახლა, აქ წერია, რუსულად წერია, მაგრამ მე გეტყვით რა რა წერია. ესე იგი, საძირკველია ჩადებული უკვე, რომ შეიქმნას გუნდები საერთაშორისო ბიზნესის. აი ჩვენ რო ვამბობთ, მე ხემძღვანელობ საერთაშორისო სისტემას. რატო ვამბობ მე ამას? ნახეთ, ეს უბრალოდ ნათქვამი არ არის. ნახეთ, რას ნიშნავს საერთაშორისო სისტემა? ერთი ღონისძიება თქვენ აქ რასაც ხედავთ, არის აზერბაიჯანი. ნახეთ, პირველი ღონისძიება იყო ეს, სულ რამდენიმე ადამიანი იყო, ეს იყო უკვე მეორე ღონისძიება. რანაირად მოხდა ისე, რომ პირველ ჩასვლაზე იყო, თქვათ, 10 ადამიანი და მეორე ჩასვლაზე იყო 50. რანაირად ხდება ეს, ხო? იმიტომ რომ ჩვენ პირველივე ჩასვლაზე ჩვენი ეფექტურობით და პროფესიონალიზმით მოვიზიდეთ უფრო მეტი ადამიანი. ჩვენ გავაჩინეთ აზერბაიჯანლებში
რწმენა იმისი, რომ ჩვენ გამოყოლოდნენ, ხო? Და უფრო მეტი ადამიანი შემოვიდა ბიზნესში. Უფრო მეტი. Და მე აქვე მინდა გითხრათ, რომ აქ ჩემი პირადი ხაზების გარდა, მაშინ ბატონი დავითი იყო აზერბაიჯანის კურატორი და გარდა ჩვენი გუნდისა, იქ სულ სხვა გუნდებთანაც მუშაობდით. Უბრალოდ Skyward Community-ში გაფორმებული ინვესტორები, საერთოდ რო არ იყო ჩვენ სისტემაში. Არაფერი ფინანსური დაინტერესება რომ არ ქონდა. ისეთ ხალხთანაც მუშაობდით და აი ამ მეორე ღონისძიებაზე 52 ადამიანი სულ სხვა ხაზებიდან იჯდა. Აი მე რა მინდა იცით გითხრათ. Თუ ადამიანი არის მოწოდებული თავისი საქმისთვის და ეფექტურია მუშაობის პროცესში, მნიშვნელობა არა აქვს ის თავის სისტემას ანვითარებს და თავის ბონუსებზე მუშაობს თუ საერთოდ ზოგადად გულიდან გადმოცემული ინფორმაციას იძლევა. Აი ეს ღონისძიება პირდაპირ მეტყოლებს იმაზე, აი აქ, რომ ეს ნახე ამის მერეც გაჩვენებს შემდეგ სლაიდს, აი ეს ღონისძიებები მეგობრებო ნიშნავს, რომ ჩვენ ჩვენი ეფექტურობით გავზარდეთ არა მხოლოდ ჩვენი შემოსავალი და არა მხოლოდ ჩვენი გუნდი, არამედ ჩვენ გავზარდეთ საერთაშორისო მასშტაბით Skyward Community-ის გუნდი აზერბაიჯანში. Აი აქ ქალბატონი დგას სცენაზე, რომელიც ჩემი სისტემა არ არის. ლუბა. Აი ეს ქალბატონი პირველად დავაყენეთ სცენაზე, ეს ადამიანის პირველად დავაყენეთ სცენაზე, მივეცით სიტყვის უფლება, ჩაატარეს მათ აზერბაიჯანულ რუსულად, თან თარგმანი მიდიოდა პრეზენტაცია თავიანთი აუდიტორიისთვის. Და ჩვენ გავაკეთეთ ეს ქართველებმა აზერბაიჯანში. Კიდე მინდა ხაზგასმით თქვა, რომ მე და დავითი ვიყავით მაშინ აზერბაიჯანში წასული, დაჯილდოებაც გავუკეთეთ ჩვენ პარტნიორებს. Და აი აქ ამ დარბაზში, ეს დარბაზია ზუსტად 52 ადამიანი რომ ესწრება და ეს ნიშნავს, რომ როდესაც ადამიანის პიროვნულთვისებებს მის წარმატებას ხაზგაუსმევ, გააფართოვებ მის შესაძლებლობებს, ხო? Და საშუალებას მისცემ, რომ საკუთარი პრეზენტაცია ჩაატაროს. ჩვენც ვატარებდით პრეზენტაციებს და შემეძლო რომ სულ მე მეტარებინა, მაგრამ აზერბაიჯანში რომ ქალბატონი ლუბას სისტემა განვითარებულიყო, ჩვენმა საშუალება მივეცით პირადად ჩაეტარებინა ეს პრეზენტაცია, ვასწავლეთ, სპიკერად ვაქციეთ, სპიკერობა ვასწავლეთ ერთსაც და მეორესაც. და შემდეგ ესენი ჩვენ რო წამოვედით იქიდან, ისინი განვითარებდნენ ამ სისტემას. და კიდე მინდა ვთქვა, რომ აქ ჩვენი ფინანსური დაინტერესება არ იყო, ეს არ იყო ჩვენი ხაზები, მაგრამ ჩვენ ამას მაინც ვაკეთებდით, იმიტომ რომ ჩვენ ვართ Skyward Community-ის პარტნიორები, სპიკერები, კურატორები და ვალდებულება კი არა გვაქვს, გულით და სულით გვინდა, რომ ისეთი მხარდაჭერა გავუკეთოთ ანტონინსკის პროექტს, ყველა ქვეყანაში ძალიან ძლიერი მხარდამჭერები ყავდეს, ხო? აი მათი წარმატებები ლიდერების, გუნდის წევრების, ნახეთ როგორი დაჯილდოება, საჩუქრები გადავეცით, ჯილდოები გადავეცით, გულსაბამი ნიშნები აქვს კომპანიას, ისინი გადავეცით, აღფრთოვანებულები იყვნენ და ძალიან ბედნიერები იყვნენ. ეხლა ყველაფერი მე რაც გითხარით, ეს ერთი პირველი ეტაპია, რომელიც ვთქვათ მე ამ ჩემს ასე ვთქვათ პრეზენტაციაში, რასაც ქვია ღონისძიების მნიშვნელობა, ადრე მქონდა ეს გაკეთებული სლაიდები თორე. ამის შემდეგ მე ჩავსვავ, შემდეგ პრეზენტაციაზე ჩავსვავ აუცილებლად იტალიის სლაიდებს, ჩვენ რომ იტალიაში ქონდა შეხვედრები, ხო? ესპანეთში რომ ვიყავით, იმ სურათებსაც ჩავსვავ. გამიგეთ? და ამით უფრო გამდიდრდება, ასე ვთქვათ, ჩვენი პრეზენტაცია. რა თქმა უნდა, ეს უნდა აუცილებლად იყოს სლაიდებში, რომ დაინახოს ჩვენმა მსმენელმა და ჩვენმა პარტნიორებმა, თუ რა შესაძლებლობები აქვს კომპანიას პირველ რიგში, Skyward Community-ს, კომპანიის მართველობით საბჭოს და ამავე დროს თქვენს კურატორებს, თქვენს ლიდერთა საბჭოს, რომელსაც აქვს ამხელა 8 წელი გაღებული და ეს არ არის უბრალოდ რიტონის სიტყვები, ხო? ნახეთ, როგორ იწყებოდა ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი იწყებოდა თბილისის ერთ-ერთ პატარა ოფისში, თუმცა არც ისე პატარა, ეს იყო ჩვენი ოფისი. არც ისეთი პატარა ოფისი, მაგრამ ძალიან კარგად მუშაობდით აქ ჩვენ და ვაკეთებდით ჯგუფის შეხვედრებს, ვიწევდით სტუმრებს და ვგეგმავდით, მთავარი იყო წინასწარი მომზადება გუნდის. გუნდი უნდა მოვამზადოთ. აი ახლა მე რა მინდა ამით თქვენ გითხრათ. ჩვენთან ჩემს გუნდში, ასევე როგორც საქართველოში, ესპანეთში, იტალიაში, პოლონეთში, თურქეთში, ხო? აი ყველგან მე გაჩვენებთ რამდენად ეს 3 წლის წინანდელი სურათებია, სხვათა შორის 3 წლის განმავლობაში ძალიან გაიზარდა კიდევ გუნდი, ხო? ესე იგი, ყველგან სადაც ყავთ გუნდის წევრები,
აუცილებლად უნდა ჩაატაროთ შეხვედრა თქვენ პირადად, ვისაც არ შეუძლია რომ თვითონ გააკეთოს, მე მომმართეთ, მე მოგეხმარებით ამ შეხვედრაზე Zoom-ის პლატფორმითაც მოგეხმარებით, ჩაგერთვები და ჩაგატარებინებთ ამ შეხვედრას, რომ მე ავწიო თქვენი ავტორიტეტი, თქვენ გაფორმებულ ხალხში, ესე იგი თქვენი ადამიანები, ეს არის ვინც არ უნდა იყოს ჯერჯერობით ალბათ ინვესტორებია და თქვათ ისეთი მომუშავე პარტნიორები ბევრი არა ყავთ, მაგრამ ვინც არ უნდა იყოს ერთი ადამიანის რო ყავდეთ მოწვეული და ინვესტორი, თქვენი მოწვეული თქვენ გუნდში, თქვენ ხალხში ხომ? მასთანაც არის ეს საჭირო, მომზადება გუნდის, ნიშნავს რომ ჩვენ უნდა შევხვდეთ წინასწარ ჩვენ გუნდებს. ვესაუბროთ რომ საქართველოში 25-ში და 26-ში ტარდება დიდი ღონისძიება და შენ და მე რომ მივიღებთ მონაწილეობას ამ ღონისძიებაში, ჩვენ რას მოგვიტანს ეს? ჩვენ რას მოგვიტანს ეს? გამიგეთ? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამას ქვია, აი ასეთ სამუშაო პროცესს ქვია წინასწარი მომზადება გუნდის, გუნდთან მუშაობა, ხო? ზოგადად ყველა ადამიანს თავისი ფუნქცია აქვს. ახლა მე აქ მაგალითად გამომდინარე იქიდა, რომ ჩემს გუნდში ექსპერტებიც არიან, მასტერებიც, ლიდერებიც და ჩვეულებრივი პარტნიორებიც, ყველას აქვს თავისი ფუნქცია. ნახეთ, ექსპერტებს მეტი მოეთხოვება. მოეთხოვება არა, მოდით ეს დავივიწყოთ ეს სიტყვები, არაფერი არ მოეთხოვება თუ მას არ უნდა. ხო, მაგრამ ექსპერტებს უფრო დიდი გუნდი ყავს, სადაც არიან მასტერებიც, ლიდერებიც და პარტნიორებიც, ექსპერტებს. მასტერებს ყავთ მხოლოდ ლიდერები და პარტნიორები და ლიდერებს მხოლოდ პარტნიორები ყავთ. მიხვდით რას ვამბობ? აი ეს იერარქია რატომ არის აქ დალაგებული? ამ მომზადების პროცესში ჩვენ გვაქვს ახლა დარჩენილი, დღეს არის 1 თებერვალი მეგობრებო. ზუსტად 25 დღე გვაქვს დარჩენილი. 25 დღე არის ძალიან კარგი პერიოდი, არც ადრია და არც დაგვიანებული რომ ჩვენ დავიწყოთ მუშაობა ჩვენ ადამიანებთან, ჩვენ ხალხთან, მოვამზადოთ ამ ღონისძიებისათვის, ხო? ამიტომ ექსპერტები მუშაობენ თავის დიდ გუნდებთან, მასტერებთან და ლიდერებთან მუშაობენ, მასტერები მუშაობენ თავის ლიდერებთან და ლიდერები მუშაობენ პარტნიორებთან, ვისაც ყავს თავისი პარტნიორთა ჯგუფი, ხო? ეხლა თითოეულ თქვენთაგანს უნდა გქონდეს დავალება. ჩვენ ამაზე პარასკევს შევიკრიბებით და ამას გავყვებით, ისე გავაკეთებთ, ხო? ნახეთ, დავალება ორგანიზაციის მიხედვით თითოეულს უნდა გქონდეს თავისი დავალება. მე მაგალითად ექსპერტებსაც, მასტერებსაც, ლიდერებსაც და პარტნიორებსაც მოგცემთ თქვენ ტექსტებს. რა ტექსტებით უნდა ილაპარაკოთ თქვენ ხალხთან, თქვენ გუნდთან? ერთი უნდა იყოს პრომოუშენი, რას ემსახურება ღონისძიება, რომელიც 25-ში ჩატარდება. ეს უნდა იყოს კონკრეტულად გაწერილი, რა ტარდება 25-ში, რა ღონისძიება, რატომ უნდა მოვიდეს ადამიანი, ხო? ამას ჭირდება პრომოუშენი. პრომოუშენი ნიშნავს ამ ღონისძიების მნიშვნელოვნობის წინ წამოწევა. რო ადამიანს როცა დაურეკავ და ეტყვირო შენ თბილისში ურეკავ სტუმარს, ან ურეკავ პარტიოს და უბნები რომ შენ ამ ღონისძიებაზე უნდა იყო, ხო? რატომ, რისთვის უნდა იყოს? სავალდებულო არ არის, მაგრამ ისე უნდა იყოს გადაცემული, რომ მას გაუჩინო სურვილი აუცილებლად მივიდეს. გამიგეთ? რას ნიშნავს როგორ უნდა დავაპატეჟოთ? აი ნახეთ, პირველი უნდა ვისწავლოთ პრომოუშენი, რას ემსახურება ღონისძიება და მეორე უნდა ვისწავლოთ რა მეთოდით დავაპატეჟოთ თითოეული ადამიანი. მე თქვენთან ერთად პარასკევს, ეხლა პარასკევს და არა უგვიანეს პარასკევს, არ გადავაცილოთ, ხო? ეცადეთ რომ ყველანი მოხვიდეთ. ამ ტექსტებში დაპატეჟებაში ყველა კატეგორიაზე შემიძლია სხვადასხვა დაპატეჟება ჩაგაწერინოთ. რომელ კატეგორიას, რომელ კვალიფიკაციას, უბრალოდ პარტნიორს, უბრალოდ ინვესტორს, ვინც იქნება, როგორი მოწვევა უნდა გაუკეთოთ, რომ ის ნამდვილად მოვიდეს. გამიგეთ? ყველაფერი ინდივიდუალური არის. ესე იგი, ეს არის მეგობრებო ყველაზე საინტერესო, რაც მე თქვენ გითხარით, მოსამზადებელი სამუშაოების მერე ეძლევა დავალება ყველას ცალ-ცალკე და აუცილებლად უნდა იყოს არჩეული ამ ღონისძიებისთვის სპიკერები. ჩვენ, მიუხედავად იმისა, რომ ონლაინში ვართ და მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ევროპაში იმყოფებით ბევრნი და საქართველოშიც რა თქმა უნდა უფრო მეტი წილი ადამიანებისა, ჩვენ ყველა ერთად შევარჩევთ სპიკერებს ამ ღონისძიებისათვის. ვინ ვართ ეს ჩვენ? ჩვენ ვართ ექსპერტები, მასტერები და ლიდერები. ერთად უნდა შევარჩიოთ ამ ღონისძიების სპიკერები, ვინ გამოვა სიტყვით, ამ ღონისძიების წამყვანი ვინ იქნება, ვინ გახსნის ამ ღონისძიებას, ვინ იქნება წამყვანი და სპიკერი შეიძლება იყოს 1-ც, 2-ც, 4-ც, 5-ც.
გააჩნიათ თუ კი ჩვენ გვყავს ისეთი სპიკერები, რომლებსაც აუცილებლად ჭირდებათ ამ ღონისძიებაზე სპიკერად გამოსვლა. მე კიდე გეუბნებით. მე გპირდებით, რომ ევროპიდანაც შემიძლია ჩართო სპიკერი. ნებისმიერი ადგილიდან ჩართავთ სპიკერს, თუ კი ის იმსახურებს და გამოვიყვანთ ამ დიდ ღონისძიებაზე სიტყვით. გასაგებია, რომ ეს ღონისძიება ემსახურება დირექტორთა საბჭოსთან შეხვედრას, ჩამოდის ფრანცისკ სოლარი, მაგრამ ფრანცისკ სოლარმა უნდა იცოდეს, რომ საქართველოს გუნდი ძალიან დიდ მასშტაბებში მუშაობს. და როგორც იქნება ირინა ვოლკოვას ჩართვა ბალტიისპირეთიდან, ტალინიდან იქნება ჩართული ირინა ვოლკოვა და ვლადისლავი, ხო? ცო მეუღლეები არიან. ისინი იქნებიან ჩართულები მე აქედან, იტალიიდან და კიდე სხვა ქვეყნებიდან შემიძლია ჩართო ჩემი ლიდერები, რომლებსაც ნამდვილად ეთქმით ხალხისთვის, რას ნიშნავს ეს ღონისძიება და რას წარმოადგენს ზოგადად ჩვენი კომპანია. ამის შესახებ ჩვენ რომ შევიკრიბებით, ავარჩევთ სპიკერებს და შევარჩევთ თემებს. აუცილებლად უნდა შევარჩიოთ, ვინ რა თემით გამოვა, ვინ როგორი სიტყვით გამოვა. რა თქმა უნდა, ერთად უნდა გავაკეთოთ დასაწყისი სიტყვა, რაზე უნდა ვილაპარაკოთ. სპიკერებს ჩვენ თვითონ ავირჩევთ, შემდეგ ამ სპიკერებს მე მოვამზადებ პირადად და ამ პარტნიორები, კიდე დანარჩენი ყველა პარტნიორები, როგორ უნდა მოვამზადოთ მასშტაბური ღონისძიებისათვის. რატომ არის იცით ყოველას მომზადება საჭირო? პარტნიორმა უნდა მოიყვანოს სტუმრები, ლიდერმაც, მასტერმაც და ექსპერტმაც, მაგრამ პარტნიორები, რომლების დარბაზში იქნებიან, ან იქნებიან აუდიტორიაზე ონლაინ რეჟიმში, მათ უნდა დაპატიჟონ სტუმრები ამ დარბაზში. ეს პარტნიორები არიან მოსამზადებელი. მე პირადად, როგორც საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი, ყოველთვის ვარ მზად დავჯდე Zoom-ში და ყველა სათითაოდ ველაპარაკოთ, თუ კი თქვენ შეძლებთ, რომ ეს პარტნიორები მე Zoom-ში მომიყვანოთ. მაგრამ თუ თქვენ ამას ამ ეტაპზე ყველა რო ჩემთან პირად შეხვედრაზე ვერ მოიყვანოთ, ან მე ვერ მოვიცალო, თქვენ იქნებით მზად იმისათვის, რომ თქვენი პარტნიორები მიუამზადოთ, როგორ უნდა დაპატიჟოს რაოდენობა, სტატისტიკა, როგორ გააკეთოს ამ ღონისძიებაზე. მე ახლა უბრალოდ თეზისებს გავდივარ და ამ თემებზე ჩვენ ვილაპარაკებთ პარასკევს. ეს არის თეზისები უბრალოდ. მე ხა წარმოვადგენ პრეზენტაციას, დიდი ღონისძიება როგორ უნდა გამოიყურებოდეს. გამიგე, დააკვირდით ახლა, რაცაც ვაკეთებ, ხო? ესე იგი, რა უნდა გასწავლოთ ჩვენ? არსებობს უნარები, როგორ უნდა ჩატარდეს ღონისძიება და ტექნიკა ადამიანების მოზიდვისა, რომ ბევრი სტუმარი ყავდეს. რა ტექნიკით უნდა მოვიზიდოთ ეს ადამიანები? რა ტექნიკით უნდა დაუპატიჟოთ, რომ ჩვენ ყავდეს ბევრი სტუმარი ღონისძიებაზე? ღონისძიება ფასდება აუდიტორიით, მეგობრებო. რა აუდიტორიაც იქნება ღონისძიებაზე, ისე ფასდება ჩვენი ღონისძიება. ნახეთ ახლა, ესე განსაზღვროთ. 300-დან 700 ადამიანამდე. თუ ჩვენ გვინდა, რომ 700 კაციანი დარბაზი ავიღოთ და გავაკეთოთ 700 კაცი, ნამდვილად ყველაფერი შესაძლებელია. ეხლა შეიძლება მისმენთ და ფიქრობთ როგორ, ხო? ძალიან მარტივად. ჩვენ შეგვიძლია 300-დან 700 ადამიანამდე დავპატიჟოთ და მოვიყვანოთ და დარბაზით შესაბამისი ვიქირავთ. მაშინ ჩვენ გვჭირდება ორი თვით ადრე მომზადება. რაც ჩვენ არა გვაქვს დღეს. ჩვენ დღეს გვაქვს 1 თებერვალი და გვაქვს 25 დღე, ხო ასეა? თუ ჩვენ გვინდა, რომ 100-დან 300 კაცამდე მოვიყვანოთ დარბაზში და ვიღოთ 300 კაციანი დარბაზი, ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ერთი თვით ადრე. აი ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა დღეს. პირველს ვერ გავაკეთებთ, ორი თვე არ გვაქვს. მეორე 100-დან 300 კაცამდე ჩვენ შეგვიძლია, რომ შევქმნათ ეს ღონისძიება 300 ადამიანის შემადგენლობით, აუდიტორიით, ხო? და თუ ჩვენ გვინდა, რომ 50-დან 100 კაცამდე შევქმნათ, ერთი კვირა საკმარისია. აი ნახეთ ახლა ეს რას ნიშნავს. თუ რომელიმე ჩვენი ექსპერტის, ლიდერის თუ მასტერის გადაწყვეტავს, რომ 50 კაციანი დარბაზის გვეყოფა. აი თავის დამოკიდებულებით გადაწყვეტავს. ნუ ახლა რა თქვი, რამდენი ხალხი 50 კაციც რომ მოვიდეს, მშვენიერია, ხო? მშვენიერია. ამისთვის ერთი კვირა საკმარისია და ამ ადამიანს შეუძლია ერთი კვირით ადრე დაიწყოს ეს იგივე დაპატიჟება თავის გუნდისთვის. ან 100 კაცი, მაგალითად, რომ უნდოდეს, ერთი კვირა ეყოფა 100 ადამიანს ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენი გუნდი დიდია, თვითონ რო თითო ადამიანი დააბადეჟოს, უკვე 100 ადამიანი ვიქნებით ნამდვილად. მაგრამ ნახეთ, დააკვირდით,
რამდენი ყველამ ჩაიხედოს თავის გულში, რამდენი შესაძლებლობა მაქვს მე რომ დავპატიჟო მე. მე მაგალითად თითო დაპატიჟებაზე შემზე 100 ადამიანს დავპატიჟო, თითო დარეკვაზე ერთ ზარზე 100 ზარს განვახორციელებ და აქედა რომ მოვიდეს 30%, ეს არის 30 კაცი ჩემგან. აი ხა წარმოვიდგინეთ, ჩემნაირი რამდენია ჩვენს გარშემო, ხო? ჩემი ლიდერები, ლიდერთა საბჭო ავიღოთ მარტო. ლიდერთა საბჭოში კიდე არიან აქტიური ადამიანები, კიდე არიან ახლები, რომლებსაც უნდათ ჯერ ისეთი ენთუზიაზმი აქვთ, რომ უნდათ ქვეყნიერებას გააგებინონ, რომ ისინი ასეთ კომპანიაში მოხვდნენ, ხო? თქვენ რომ ეს დათვალოთ, როგორ უნდა მომცეთ თქვენმე სტატისტიკა პარასკევს, მე თქვენ გთხოვეთ, გამიკეთოთ დავალება. სია გამიკეთოთ, რამდენ ადამიანს დაპატიჟებთ ღონისძიებაზე. აი როგორი სახით უნდა შეადგინოთ სია. გადახედეთ თქვენ სისტემას. ადამიანები, ვინც თქვენ ქსელში არიან. თითოეულს გამოკითხეთ, რამდენი ადამიანის დაპატიჟება უნდა შესაძლებლობა რამდენის აქვს რომ დაპატიჟონ, შეუძლებელია ჩვენ არავის არ თქვით, ხო? და იმ შესაძლებლობებიდან აიღეთ 30%. დათვალეთ რამდენი ადამიანი იქნება ეს და მე მეუმატეთ თქვენი პირადი. რომ გახდეს 100-დან 300 კაცი ხომ არის? რამდენ პროცენტს შენ ასე ვთქვათ, ამ 300 ადამიანიდან აიღებ შენ თავზე? რამდენ პროცენტს? ისე იგი თქვენ რომ პარასკევს მოხვალთ, თქვენმე მეტყვით, თითოული ვინც იქნებით იქ, რამდენი პროცენტი იქნება შენი ადამიანებისა იქ? მე პირადად ჩემ გამოცდილებას გეტყვით, როდესაც მე ღონისძიებაზე როცა ვიკრიბებოდით საბჭოები, ლიდერთა საბჭოები, სხვა კომპანიებში როცა ვიყავით და მე მეკითხებოდნენ რამდენ ადამიანს, ყველაზე მეტს ვამბობდი მე. ყველაზე მეტ ადამიანს მე ვამბობდი, ყველაზე მაქსიმალური, საერთოდ მაქსიმალისტი ვარ, მაგრამ მე ვთვლიდი, რომ როცა მაქსიმალურს დავგეგმავდი, საშუალო მაინც გამოვიდოდა. და ესე მაქსიმალურს რო გეგმავდი, ყველაზე მეტი მაინც ჩემი სტუმარი იყო, ყველაზე მეტი მაინც ჩემი პარტნიორი იყო დარბაზში. და ზუსტად ის 30 და 40% გამოდიოდა ჩემი. ნუ რა თქმა უნდა, იმ დანარჩენი ადამიანების სტუმრებიც იყვნენ, მაგრამ ჩემი იყო ყოველთვის ყველაზე მეტი. ამიტომ მე თქვენ გეუბნებით, რომ როდესაც აკეთებ მაქსიმალურ შენი შესაძლებლობების, რა თქმა უნდა, მაქსიმუმს, ნახევარი მაინც გამოდის. იმიტომ რომ დღევანდელ ცხოვრებაში 100-დან 100 რომ არ მოვა და არ გაკეთდება, თქვენ ეს კარგად იცით, ხო? ამიტომ ეს გაითვალისწინეთ, რომ დაგეგმავ, რომ ორი ადამიანი უნდა დავპატიჟო, ზუსტად ის ორი წარმოვა. ამიტომ აიღეთ 10 რომ მოვიდეს 2. გამიგეთ, აიღეთ 50 რომ მოვიდეს 10. აიღეთ 100 ზარი რომ მოვიდეს 30. გამიგეთ? ამიტომ ნუ 20%-ზე მაინც გათვალეთ, ხო? ესე იგი ჩვენ ერთად აი ამ ქედან გამომდინარე, მე ვთვლი რომ ერთი თვე გვაქვს წინ და 100-დან 300 კაცამდე შეგვიძლია რომ მოვიყვანოთ დარბაზში, 300 ადამიანი მოვიყვანოთ დარბაზში, ჩვენ ეს შეგვიძლია. ამიტომ წინას არ ვაკეთებ პრომოუშენის ტექსტს, სახელიდან დაწყებული ყველაფერი უნდა იყოს გაწერილი, ყველას გვექნება ეს დაწერილი. რას უკავშირდება პრეზენტაცია? თქვენ მოიფიქრეთ ახლა დღეს ჩაიწერეთ ეს დავალებები. რას უკავშირდება პრეზენტაცია? ნუ კონფერენცია დავარქვათ, ხო? ჩვენი შეხვედრა, სადაც იქნება, რას უკავშირდება? ყველამ დაწერეთ თქვენი აზრი, როგორ გგონიათ, რას უკავშირდება ეს? და მე შევაჯეროთ ეს საერთო აზრი და ის ჩავაწერინოთ ყველას, ხო? რას ემსახურება ეს? ერთი არის რომ რა პრეზენტაცია და რა კონფერენციაა, ეს ერთია, მაგრამ რას ემსახურება ეს მეორეა. აი ეს ორი დავალება ნახეთ. ერთი, რის შესახებ არის პრეზენტაცია, რას ეხება? მეორე, რას ემსახურება ეს პრეზენტაცია? რას მიიღებს ამით აუდიტორია? შენ რას მიიღებ ამით? ეს დამიწერეთ. და აი ესეც უნდა ვიცოდეთ წინასა, რას მიიღებს აუდიტორია და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ღონისძიება და წინასა გქონდეს გაწერილი ის დაჯილდოებები და ის შესაძლებლობები და დასრულებისას ღონისძიება, როგორი რა განცხადებებით უნდა დავამთავროთ. რას გამოვაცხადეთ, რა პრომოუშენს შევქმნით ჩვენ საქართველოს გუნდისთვის? ერთი არის რომ კომპანიას თავისი ეკოფესტისთვის თავის პრომოუშენები ექნება, მაგრამ შეიძლება ეკოფესტი დუბაიში წასვლა ბერუსის არ იყოს, ასე თქვათ, აქტუალური, შეიძლება აქტუალური არ და შესაძლებლობებს უყურებს 1000 რაღაცაა, ხო? ყოველ შემთხვევაში გუნდში ყოველთვის არის კატეგორია, რომელიც ყველგან დადიოდა ევროპაში, მაგრამ იყო კატეგორია, რომელიც ადგილზე რჩებოდა, მაგრამ ისინი აქ კარგად მუშაობდნენ. ამიტომ მათთვის არის სამახალისებელი ღონისძიება, მოსაფიქრებელი. ეს იქნება მეორე დღის ღონისძიებაც, ერთი თვის განმავლობაში ვინც სამუშაოს შეასრულებს, რომ მეორე დღეს ჩვენ ერთად აუცილებლად რაღაცას დავგეგმავთ და ეს ჩვენ ერთად ნომოვიფიქროთ,
ხო? და მეორე არის კომპანიის კონკურსში ვინ გავადა, ვინ გამოიმარჯვებს. იყო იქ შეკითხვები სხვადასხვა წინა შეხვედრაზე, დაგვაფინანსებთ თუ არა დუბაიში კომპანია. კომპანია ძალიან ბევრ რაღაცას აფინანსებს, ძალიან ბევრ ადამიანს აფინანსებს, ძალიან ბევრ საჩუქრებსაც აკეთებს და წინაზე კიდევაც ვქირო ჩვენს ვიყავით ამ საჩუქრების მონაწილე, მე და დავითი ესპანეთში აბსოლუტურად უფასოდ ვიყავით. აბსოლუტურად. სახლიდან გავედით აეროპორტიდან უკვე ვიყავით დაფინანსებული. ეს იყო რაღაცა იდეალური 5 დღე და ჩვენ ასე ვთქვათ ესპანეთიდან კიდე იტალიაშიც გავფრინდით, იმიტომ რომ ამის შესაძლებლობა მოგვეცა, დაფინანსებულები ვიყავით, გამიგეთ? ამიტომ აი ასეთი ღონისძიებისთვის და ასეთი მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ გამარჯვებისთვის ყველა უნდა იყოს მზად. ვინ რას აირჩევს, ეს უკვე სხვა საკითხია, გამიგეთ? ესე იგი, როდესაც ჩვენ გეგმავთ რაიმე ორი თვით ადრე, აქ ასე მიწერია ორი თვით ადრე, მაგრამ ჩვენ 100 და 300-სი ადამიანის ღონისძიება მითუმეტეს როცა ადგილზე ტარდება, ეს არ არის საერთაშორისო და სადმე არ მივდივართ, აქ ერთი თვე საკმარისია, ხო? 25 დღე აბსოლუტურად საკმარისია იმისათვის, რომ ჩვენ ამ ღონისძიებაზე ღირსეულად ვიყოთ, ხო? ამიტომ ყოველ შეხვედრაზე, ნახეთ, სადაც არ უნდა შევხვდეთ ჩვენ. მე გეუბნებით ჩემი მხრიდან, მაგრამ თქვენ ეს იგივე დუპლიკაცია გადაიტანეთ თქვენ გუნდებში. ხდებით მაგალითად უბრალოდ შეხვედრა ჯგუფის, ხო? შეხვედრა რაღაცა საქმიანი. ან არის ლიდერთა საბჭო. ან არის პრეზენტაცია სისტემაში, ხო? აი მაგალითად ქეთევანი ატარებს ხოლმე პრეზენტაციებს, ხო? ასევე ხათუნა დათოშვილი ატარებს პრეზენტაციებს. ამ პრეზენტაციაზეც. ტრენინგებზე, აი ხა დღეს არის ტრენინგის დღე, ხო? იგივე პარტნიორებს ხდებით ტრენინგებზე. იგივე საკეთებს შეიძლება თქვენ, ხო? ან პირად შეხვედრებზე. პირადი შეხვედრა ხო გაქვთ? აი შეიძლება თითო პარტნიორთან გაქვთ პირადი შეხვედრა, შეიძლება სტუმართან გაქვთ, ყველაფერს ხდება პირადი შეხვედრა. აი აქ ჩვენ რას ვაკეთებთ? ნახეთ, ლიდერებს ვასწავლით იმას, რომ ეს პრომოუშენი უნდა იყოს ჩაშვებული ჯგუფებში. ახლა მე რა ჩამონათვალი გავაკეთე? ნახეთ, დღეს არის ტრენინგის დღე, მაგრამ მე ეს ტრენინგი მთლიანად დაუთმე ღონისძიებას, თუმცა ამ ღონისძიების შესახებ 25-26 თებერვლის თუ თქვენ დათვალეთ, თუ არ დათვალეთ, მოусმინეთ თავიდან და დათვალეთ, რამდენჯერ გავაკეთეთ წითელი ხაზი ღონისძიებაზე. აბსოლუტურად იგივე დუპლიკაცია საკეთებთ თქვენ აი ამ სიტუაციაში. გუნდი ჯგუფის შეხვედრებზე, ლიდერთა საბჭოებზე, თქვენ ხო გყავთ თქვენი ლიდერები? პრეზენტაციებზე, ვინ სპიკერები არიან, მათ საყურადღებო თუ ამბობ, ტრენინგებზე და პარტნიორებთან შეხვედრაზე და პირად შეხვედრაზეც კი. ესე იგი, რას ვაკეთებთ? ჩვენ ვუშვებთ ამ პრომოუშენს ჩვენ საუბარში. აუცილებლად ვუშვებთ მინიმუმ 3-ჯერ. დასაწყისში როცა ვიწყებთ საუბარს, ვიწყებთ მოგესალმებით, გამარჯობა, მე ჩვენ დღეს შევხვდით ამისთვის და ამისთვის. შეიძლება პირადი შეხვედრა გაქვთ, შეიძლება ჯგუფის შეხვედრა გაქვთ, აბსოლუტურად იდენტურად იწყება. ჩვენ დღეს შევხვდით მაგალითად ამისთვის და ამისთვის, პრეზენტაციაში შევხვდით, ტრენინგისთვის შევხვდით თუ პირადი შეხვედრისთვის შევხვდით. ჩვენ წინ გველოდება დიდი ღონისძიება და იწყება ეს ამით. ყველა თქვენი საუბარი უნდა იწყებოდეს საქართველოსში თბილისში 25-26-ში რა ღონისძიება ტარდება. შემდეგ გადადიხართ იმ თემაზე, რაზედაც შეხვდით ადამიანს. შუაში, სადღაც შუაში საუბარში, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს ამოვარდნილი კონტექსტიდან, აუცილებლად უკავშირებთ თქვენ საკითხებს ისევ ამ ღონისძიებას, გამიგეთ? და დასრულებისას ბოლო წინადადებებში აუცილებლად წითელი ხაზი ისევ ღონისძიებაზე. ეს ნიშნავს, მეგობრებო, მინიმუმ 3-ჯერ გაიმეოროთ ღონისძიების შესახებ. ის ადამიანი, ვისაც თქვენ ესაუბრებთ, ეს იქნება პარტნიორი, ინვესტორი, სტუმარი თუ ვინც არ უნდა იყოს, ის ინტერესდება ამ ღონისძიებით და თქვენ კარგად იცით, რომ ღონისძიებაზე პარტნიორებზე ბევრი სტუმარი უნდა იყოს მოსული. გამიგეთ? როგორ ინერგება ეს? აი სწორედ ასეთი მეთოდით. ნახეთ, ზუსტად ეს მიწერია. როგორ ინერგება ეს ღონისძიება? აი ეს უნარები როგორ ინერგება? როგორ, ხო? რა მეთოდებით? რა დროით? რა სიხშირით უნდა გავაკეთოთ ეს ჩვენ ღონისძიებამდე? რა სიხშირით უნდა ვაკეთოთ ეს? პრეზენტაციების დროს როგორ ინერგება? ტრენინგების დროს როგორ ინერგება? და პირად შეხვედრებზე როგორ ინერგება? ხედავთ, რამდენ რამეს ისწავლით თქვენ 25-მდე? ამას ყველაფერს ჩემთან ერთად გაივლით, მეგობრებო. აი ეხლა ჩვენ რა უნარების გამომუშავებაზეც ვილაპარაკეთ, რომელიც უკვე თქვენთან ერთად უნდა გავიაროთ, მე თქვენ მინდა მაგალითი გაჩვენოთ ამის. თუ ჩვენ ამას ვაკეთებთ რაღაცა დროით ადრე, დაპატიჟებას ვაკეთებთ რაღაცა დროით ადრე,
ჩვენ რაოდენობა ჩვენი დაბადებულებისა, რაც დავგეგმეთ, იქნება ისეთი, როგორიც ჩვენ გვინდა. ის დრო, როცა გაურჩაუშვებთ პრომოუშენს, მოქმედებს პირდაპირ ხალხის რაოდენობაზე, სტუმრებზე, დაგეგმილ ღონისძიებაზე. აი ნახეთ რას ნიშნავს. თუ ჩვენ რა პერიოდით, რა დროით გავიმეორებთ ამას, რა სიხშირით გავიმეორებთ, იმის მიხედვით არის ჩვენთან აუდიტორია. თქვენ ახლა ხედავ სლაიდზე სურათს, აი ნახეთ რა ხდება აქ. საოცარ რაღაცას გეტყვით. ამ შეხვედრის გარდა კიდევ იყო სხვა შეხვედრები, რომლის სურათები მიაქარა მაქვს, მაგრამ შემდეგში გაჩვენებთ, ხო? თურქეთში ვიღავი წარგზავნილი ამბასადორის სტატუსით. 20 ოქტომბერს იყო დაგეგმილი ღონისძიება. ჩვენ ცხოვრობთ საქართველოში. თურქეთი არის სტამბულში უნდა გაკეთებული იყოს ეს ღონისძიება. ხა წარმოიდგინეთ. სტამბულში უნდა წახვიდე თვეებით ადრე, იქირაო იქ სასტუმროან სახლი, დაცხოვრდე, მოამზადო ეს თურქები ამ ყველაფრისთვის და რამხელა შრომა და გარჯა გჭირდება. ნახეთ ჩვენ როგორ ჭკვიანურად მოვიქეცით. ჩვენ საქართველოში მოვძებნეთ კონტაქტები, რომელსაც ჰქონდათ პირდაპირი კავშირი საქმიან ადამიანებთან თურქეთში. აი აქ თქვენ ხედავთ მუსეიდის ორგანიზაციას. ჩვენ მოვძებნეთ კონტაქტები მუსეიდის ორგანიზაციის პრეზიდენტთან, აი ეს ბატონი გახდეთ პრეზიდენტი მაშინ და შევედით მასთან შეხვედრაზე. წარმოვადგინეთ ჩვენი პროექტი, ჩვენ მან მოიწვია თავის თანამშრომლები, აქ მრგვალი მაგიდა მის გარშემო ხალხი ზის და ჩვენ ვატარებთ აქ პრეზენტაციას. აქ ჩავატარეთ პრეზენტაცია იმისი, თუ რა იყო Skyward Community, რა იყო იუნიცკის პროექტი და რა უნდა ჩაგვეტარებინა თურქეთის ჰილტონის დარბაზში. ნახეთ რა იყო აქ ყველაზე მთავარი. ეს ხდება მეგობრებო, ნახეთ აქ არის ზაფხული, აი ჩაცმულობაზეც გვეტყობა. 20 ოქტომბერს დაგეგმილი ღონისძიების წინასწარი სამუშაოები საქართველოში ჩატარდა. ეს ჩავატარეთ ერთ-ერთ მსხვილ ინვესტორთან, ჩვენი პარტნიორი გახლავთ, მის სამეგობროსთან და მის პარტნიორებთან თურქეთში. ესეთი დიდი შეხვედრა ბატონმა დავითმა გააკეთა, უნდა აქ სურათები არ გვაქვს, მაინც კონფიდენციალურია ის ხალხი და არ გამოვაქვეყნეთ, ხო? მეორე შეხვედრა გავაკეთეთ მუსეიდის ორგანიზაცია. მუსეიდის ორგანიზაცია არის მეგობრებო, ბიზნესმენთა გაერთიანება, თურქ ბიზნესმენთა გაერთიანება საქართველოში. მე არ ვიცი, ხა შეიძლება ძალიან ბევრს მოსლოდა ეს აზრად, მაგრამ ჩვენ ეს მოგვივიდა აზრად, იმიტომ რომ ჩვენ 3-4 თვით ადრე და 9-10 წლით ადრე თურქეთში საცხოვრებლად ვერ წავიდოდით. ღონისძიება ჩვენი ორგანიზებით უნდა ყოფილიყო, ჩემი და ბატონი დავითის, ხო? ახლა წარმოიდგინეთ, წინასწარ ზაფხულია ჯერ. ზაფხულში მიდიოდა სამუშაოები. ბათუმში ვართ ახლა ჩვენ აი აქ მუსეიდის ორგანიზაციაში მიღებაზე და გავაფორმეთ ხელშეკრულება, რომ ჩვენ ვითანამშრომლებდით. და ამ თანამშრომლობაში მართალია მათ ეს აქციები მაშინათვე არ უყიდიათ, მაგრამ აქ აქციების ყიდვაზე არისო აქცენტი. ჩვენა გაყიდვებისთვის არ შევსულა, ჩვენა შევედით თანამშრომლობისთვის. ესე იგი, ჩვენა ჩაუყარეთ საფუძველი, ფუნდამენტი გავაკეთეთ, რომ თურქეთში აი ასეთი ღონისძიება ჩატარებულიყო. ხვდებით, აი ეს არის ღონისძიება, რომელსაც კომპანიის მართველობითმა საბჭომ უწოდა ვარსკვლავური დარბაზი. და ეს ვარსკვლავური დარბაზი არ ამათო ჭერზე იყო ასახული ვარსკვლავები, არამედ დაბლაც იჯდა ვარსკვლავური საზოგადოება, იმიტომ რომ აი აქ სულ საქმიანი თურქი ბიზნესმენები და მეწარმეები იმყოფებოდნენ. აი აქ. მეცაც გეტყვით, თურქეთში კიდე პეტერბურგიდან ჩამოფრინდა აზერბაიჯანის მეწარმე ქალთა ასოციაციის პრეზიდენტი, იმიტომ რომ ამ ღონისძიებაზე მოსულიყო. როგორ? აი როგორ მოხდა ეს? როგორ ფიქრობთ თქვენ? აი მე რა ჩამონათვალი გავაკეთე, რაც გითხარით, ხო? ეს ყველაფერი გათვალისწინებული უნდა იყოს, თუ გინდა რომ ასეთი ვარსკვლავური დარბაზი იყოს და ამ დარბაზში 50% შენი სტუმარი იჯდა. ეს იცით რას ნიშნავს? ეს არის სულ თქვენი ბიზნესი, თქვენი ახალი გუნდი. საქართველოში ჩვენ რო ვიმუშავებთ იმ ადამიანებთან, აი აქ მყოფები და თქვენ იტალიაში შეგძლიათ ონლაინ დასვათ. ჩვენ გავაკეთებთ, უზრუნველყოფთ ონლაინ რეჟიმს, თქვენ კონფერენციაზე იქნებით მაგედან ჩართული. გამიგეთ? და აი ეს ნიშნავს, რომ უკვე თქვენი შემოსავალიც იზრდება, კვალიფიკაციას არის თქვენი ექსპერტობა. თუ კი თქვენ ამას ისწავლით, ამ უნარებს გამოიმუშავებთ, მე მოგეხმარებით ამაში. ჩვენ ასეთ დარბაზს გავაკეთებთ. ეს არის მეგობრებო თურქეთში, სტამბულში, ყველაზე მაღალი დონის ჰილტონის სასტუმროს დიდი დარბაზი, ვარსკვლავური დარბაზია ეს. 130 თუ 135 ადამიანი იჯდა აქ.
და სულ ბიზნესიდან მოსული საზოგადოება იყო. უძურფასესი აუდიტორია, აქ ჩამოვიდა სამივე დირექტორთა საბჭოს სამივე წევრი, ალექსეი სუხადოევი, ვლადიმერ მასლოვი და ფრანცისკ სოლარი. სამივენი აქ იყვნენ. არც ერთ ქვეყანაში სამივე ერთად არ დაფრინავს. მაგრამ ჩვენ ისე მომამზადეთ ეს. იმათ არც იცოდნენ რომ ჩვენ ესეთი დარბაზი გვექნებოდა, მაგრამ ჩვენ მათი დაპატიჟებაც ისე შევძელით, რომ სამივენი ერთად ჩამოვიდნენ, როცა ერთი იყო მხოლოდ დაგეგმილი, რომ რომელიმე არჩევით უნდა ჩამოსულიყო. სამივე ჩამოვიდა, ჩატარდა ძალიან მაღალ დონეზე, 10000 ევრო აქვს გადახდილი კომპანიას ამ ღონისძიებაში. 10000 ევრო დაჯდა ჰილტონში ეს ღონისძიება თავის ფურშეტებით, შესვენებებით და ასე შემდეგ. თუ მაგალითად, ახლა აქ ძალიან ისეთი ლამაზი სურათის დავდე, ეს ყველაფერი აი ესეთ ემოციას გამოიწვევს თქვენ როცა ეს გამოგდით. ეს სურათი მე მომწევნე, ხო? აი ასე იყო მეგობრებო. ეს ყველაფერი ახლა ნახეთ, დავაკვირდეთ. ყველაზე მთავარი, რაც მე აქ თქვენ გამოგიყვანეთ სლაიდებში. აქ გდგევართ მატო მე და ბატონი დავითი. ორმა ადამიანმა შექმნა თურქეთში ვარსკვლავური აეს დარბაზი. აი ეს. ორმა. და რომ გაიგო კომპანიის მართულობით მას საჭმრო, ორმა გავაკეთეთ ერთ კვირაში გაოცებულები დარჩნენ. მაგრამ ეს არ იყო, ჩვენ ერთი კვირით ადრე ჩავედით თურქეთში. 20 ოქტომბერს ქონდა ღონისძიება, ზუსტად ერთი არც კი ქონდა ერთი კვირა, 5 დღე ქონდა მე მგონი. 5 დღე, ხო? და ორმა ადამიანმა გავაკეთეთ ეს. და მესამე ადამიანი ბოლო დღეს შემოგვიერთდა, ბოლო დღეს აქ არის ზანდება ბატონი, ну, ვინც არის, და სახელებს ახსნაგვარს, ხო? და სამმა რა ფაქტიურად ბოლო დღეს მესამე დღეს შემოგვიერთდა ბიზნესმენია, ჩვენი ინვესტორი მსხვილი საკმაოდ და აი ჩვენ გავაკეთეთ ეს დარბაზი, მეგობრებო, მაგრამ ეს არ იყო ერთი კვირის სამუშაო. აქ იყო ჩატარებული სამუშაო ზაფხულიდან ოქტომბრამდე. რომ ეს იყო სხვა ქვეყანა, იმ ქვეყანაში ჩვენ არავის არ ვიცნობდით აბსოლუტურად და ეს ღონისძიების ჩატარება რომ ჩვენ ავიღეთ ჩვენ თავზე ამბასადორის სტატუსით, იმიტომ გამიშვეს თურქეთში და მე და დავითი წავედით, იმიტომ რომ თურქეთში მარტო ვერანაირად მე ვერ წავიდოდი, ძალიან რთულია ქალისთვის, ხო, მარტო წასვლა თან უცხო ქვეყანაში და პირველად ვიყავი მე საერთოდ სტამბულში ნამყოფიც არ ვიყავი, ხო, ნუ რაღაცა ისე ვიყავი ექსკურსიაზე გავლით და ამისათვის იყო ძალები, ამისთვის კავშირები იყო საჭირო და ეს ყველაფერი ჩვენ ზაფხულში დავიწყეთ და გამოგვივიდა ძალიან დიდი ღონისძიება, ისეთი რომ დაუვიწყარი იყო, დღემდეა დაუვიწყარი მთელი კომპანიისთვის. და აი აქ უკვე ვარ შეკრებილი, სწორედ ეს სამეული მართლობითი საბჭო, მე დავითი და ეს ჩვენი ბიზნესმენი, ინვესტორი, სული ინვესტორი საქართველოში, ხო? აი ასე ჩემო მეგობრებო, თუ ამ ტექნიკას გამოვიყენებთ, თუ არ გამოვიყენებთ ამ ტექნიკას, აი ასეთ ფორმაში დავრჩებით ბოლოს. ეს ჩემგან იუმორით, ხო? თუ არ გამოვიყენებთ ასეთ ფორმაში დავრჩებით. და ჩვენ არც რაოდენობა გვეყოლება, რაც დავგეგმეთ და არც არაფერი გამოგვივა. ახლა ეს ერთი როცა შენ დარჩები ამ ფორმაში, ახლა ნახეთ მეორე პრობლემა. თუ გუნდი არ გააკეთებს ამას, რაზედაც მე ვილაპარაკე, ამ უნარებს არ გამოიმუშავებს და არ გაითვალისწინებს, არა მარტო დაზარალდები თვითონ, რომ არავინ გეყოლება, არამედ დაზარალდება ის, რომ ჩვენ უნდა გადავიხადოთ დარბაზის თანხაც. იქირავეთ დარბაზი, დავხარჯეთ ფინანსები და ეს ფინანსები უკვე ჩვენი გადასახდელია. იცით რა არის ხანდახან კომპანია რო იხდის, იმ პასუხისგებლობა მას დიდი საქმე ქნა. ჩვენ ვიცოდით, რომ ყველაფერს კომპანია გადაიხდიდა და ვიღაცა შეიძლება ეფიქრა, მე მაინც არაფერს ვეთქვი და ნეტა მე რა, მაგრამ ჩვენ პასუხისგებლობა ქონდა და გავაკეთეთ ძალიან მაღალ დონეზე. დღეს თითოული თქვენთაგანის პასუხისგებლობით უნდა ჩატარდეს ეს ღონისძიება. მე ვფიქრობ, რომ გუნდის შესაძლებლობები, რასაც ითვალისწინებთ, ჩვენაც უნდა გავიღოთ ფინანსურად, იმიტომ რომ ეხლა კომპანია ჩვენ არ დაგვაფინანსებს. ის პერიოდი წარსულში ჩაბარდა, როცა ისინი 10000 ევროებს იხდიდნენ ღონისძიებაში. აღარ არის საჭირო უბრალოდ, თუ არ გინდა, არაფერს არ აკეთებ და მორჩა, ხო? ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ეს გავაკეთოთ და გამოდის რომ დაზარალდა არა მარტო თვითონ პიროვნება, არამედ დარბაზიც ვიქირავეთ, თულად ფულით დაიხარჯა და რა გამოდის, ხო? უკვე შეგეპარება საკუთარ შესაძლებლობებშიც ეჭვიდა, ეს არის ძალიან ცუდი. იცით რა, აი ეს მდგომარეობა ადამიანს როცა ჭირს, არა ის რომ Skyward Community რაღაცა არ გაკეთდა.
ზოგადად ილექება შენს ქვეცნობიერში და შენს პირად ცხოვრებაშიც ყველაფერი ხდება აი ასე. ამიტომ არასოდეს არ უნდა დათანხმდეთ თქვენს ცხოვრებაში წაგებას. ყოველთვის უნდა იფიქროთ მოგებაზე. რაც არ უნდა დაგეგმო, უნდა მოიგო. ისეთი სახით გეგმავ, რომ ეს მოგებაზე გათვლილია. გამიგეთ? Da, tu amas qualifier chuan gamoviqenebt, nakhet Turketis mere chamovdivart da sakartveloshi gvak didi ghonizdzieba. Tu chuan Turketchi gabaketet Varsklavri darbasi sakartveloshi chuntvis es araperi ariqo da zalyan martiva, zalyan kargat gabaketet didi ghonizdzieba sakartveloshi. Moklet megobrebo, ekha gadavdivart stadiase, sadats uki adamianis pirovnuli damokidebulebebi gamochndeba. Ღონისძიება ემსახურება არა მარტო იმას, რომ ჩვენ ვიღაცას ვაჩვენოთ, რომ ძალიან მაგრები ვართ ღონისძიების ჩატარებაში. არა, რა თქმა უნდა. ჩვენ ღონისძიებას ვატარებთ პირველ რიგში. არა დირექტორებს ვაჩვენოთ, რომ მაგრები ვართ, არა იმისათვის, რომ ფული ვიშოვოთ, არა იმისათვის, რომ ვიტრაბახოთ ამით და არა იმისათვის, რომ სტუმრებს ვაჩვენოთ, რომ მაგრები ვართ. არა, ნახეთ პირველ რიგში ღონისძიება ეძღვნება კომპანიის პარტნიორებს. აი ნახეთ, თქვენ ხომ ეს ვერ წარმოგედგინათ, არ შეიძლება წარმოგედგინათ, მაგრამ თქვენ ერთი რამე იცოდეთ, რომ პირველ რიგში ღონისძიება ეს მოვლენა ეძღვნება პარტნიორებს. აქ უნდა გაიზარდოს პარტნიორი, რომ ხვალდაზე ის განვითარება მოხდეს. კომპანიისაც, შენი გუნდისაც, შენი ხალხისაც და ინვესტიციებისაც. თუ ეს ღონისძება ხალხს არ მოემსახურება, ხალხს, რომელიც არიან პარტნიორები, თუ ღონისძება პარტნიორებს არ მოემსახურება, ამ პარტნიორების ცხოვრებაში, მათ გუნდებში და მათ სისტემებში არაფერი არ მოხდება. აი ნახეთ, ყველაზე მთავარი რა არის? უნდა ავირჩიოთ სწორი სპიკერები. სწორი სპიკერი ნიშნავს დამსახურეობის სამებრ არჩეულ იქნეს სპიკერები და მათ უნდა გაუკეთოთ აღიარება. ჩვენ პარასკევს დავგეგმავთ ამას, ხო? ან ცალკე შევიკრიბებით ლიდერთა საბჭოს, ნახოთ. ეს გადავწყვიტოთ პარასკევს. ვის უკეთებთ აღიარებას? ეხლა რა კრიტერიუმებით შეიძლება იყოს არჩევა? ნახეთ, პირველ რიგში პირველი კრიტერიუმი არის პარტნიორის დამოკიდებულება. რა დამოკიდებულება აქვს პარტნიორებს? კომპანიის მიმართ, გუნდის მიმართ, პროდუქციის მიმართ, მენტორის მიმართ, ნასტამიკი არის მენტორი, შენი სპონსორის მიმართ რა დამოკიდებულება აქვს და უკვე შენი სამუშაოს მიმართ დამოკიდებულება. რატომ? იმიტომ რომ შენი სამუშაო პირდაპირ შენ შემოსავლებზე ისახება და ეს არ არის პირველი, ეს არის ბოლო. ამ დამოკიდებულებით ზოგს თუ ფიქრობს ზოგიერთი ჩვენი პარტნიორი რომ რახან მე ინვესტიციებს ვაკეთებ, ან მოვიზიდა ინვესტიციებს, იმიტომ არ დაფასებული, ეს არის უდიდესი შეცდომა. ადამიანები ჩემ გუნდში, არ ლაპარაკობ მე სხვის გუნდში რა ხდება, ფასდებიან დამოკიდებულების მიხედვით. აი ამ იერარქიით, დააკვირდით იერარქიას, დაგიკითხავთ კიდე ერთხელ. პირველი ადგილი კომპანიის მიმართ დამოკიდებულება. გუნდის მიმართ დამოკიდებულება. პროდუქტის მიმართ დამოკიდებულება, აქციების მიმართ, ხო? სპონსორის მიმართ დამოკიდებულება, ვინც დაგპატიჟა. და შენი სამუშაოს მიმართ დამოკიდებულება და ბოლო არის რა პროცენტი გაქვს კომპანიაში. ნახეთ, არავითარ შემთხვევაში ჩვენ მე პირადად ლიდერთა საბჭოსაც მოუწოდებ აქედან და თუ კი მიიღებენ, შემდგომ ძალიან კარგი იქნება. რა პროცენტი და რა თანხით არის შემოსული ადამიანი კომპანიაში? ამით არ ფასდება, ეს უყველაზე ბოლოა, ნახეთ. თანაც ფრჩხილებში მაგ ჩასმული. საერთოდ არ მაინტერესებს ადამიანს რა ინვესტიცია გაკეთებული, თუ მას აი ეს დამოკიდებულებები არა აქვს. აი ეს. კომპანიის მიმართ, გუნდის მიმართ, პროდუქტის მიმართ, მენტორის მიმართ, მუშაობის მიმართ. და შემდეგ ბოლოს უკვე თავისი პროცენტული დამოკიდებულება კომპანიაში. რა გაქვს გაღებული შენ ამ კომპანიისთვის? ეს არის მეგობრებო კრიტერიუმები, რითიც უნდა ავირჩიოთ ადამიანები აღიარებისათვის, სპიკერობისათვის და ასე შემდეგ ღონისძიების პროცესში და მეორე შედეგების კრიტერიუმებით. რა არის შედეგები? რა კრიტერიუმები უნდა იყოს შედეგების?
ეს არის კვალიფიკაციების მიხედვით, აქტიურობის მიხედვით, ინვესტიციების მოზიდვის მიხედვით და სურვილის მიხედვით. გამიგეთ? სურვილი ნიშნავს, რომ დიდი გული და სულით დამოკიდებულებით არის ადამიანი. შეიძლება კვალიფიკაცია არ აქვს, მაგრამ სურვილი აქვს. აქ იერარქია არ არის. ეს ყველაფერი შეიძლება არ ქონდეს ადამიანს, მაგრამ აქედან რომელიმე ახასიათებდეს. ან კვალიფიკაცია ქონდეს, შეიძლება აქტიური ამწუთში არ იყოს, მაგრამ კვალიფიკაცია ქონდეს. შეიძლება არ ქონდეს კვალიფიკაცია, მაგრამ ძალიან აქტიური იყოს და ძალიან გულით მუშაობდეს. შეიძლება არც ერთი აქ და არც მეორე, მაგრამ ინვესტიციების მოზიდვაში ძალიან მაგარია. ეს უკვე აქტიურობაში შედის, მაგრამ ნუ არის ხო ასეთებიც. თვითონ არ არის პარტნიორი, მაგრამ ხალხს აგზავნის, ასეთებიც ყავს და აქვს ძალიან დიდი სურვილი. ეს არის შედეგები, აი ამ შედეგების კრიტერიუმებია, მეგობრებო, გამიგეთ? ამ დამოკიდებულებით, ერთიანობით და აი ამ შედეგებით იზომება ყველა ადამიანი, რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ, მონაწილეებს ვეზახი, ვინც იქნება წარმართველი ღონისძიების, ვინ იქნება შიგნით ამ ღონისძიებაში, ხო? და რა უნდა დაიგეგმოს ღონისძიებაში? როგორ უნდა განაწილდეს ახლა პარტნიორები ამ კრიტერიუმებით? განაწილებასაც მიშულება, რა უნდა გაუნაწილოთ ასე, ხო? თუ არის მასშტაბური ღონისძიება, პრეზენტაცია, ან თუ არის მასშტაბური სემინარი და კონფერენცია, ჩემი ლიდერთა საბჭოს წევრები თუ კი ესტრებით აქ გაგახსენდება თქვენ, როგორ მიყვავდა სემინარები. ყველა მასტერი, ყველა ექსპერტი და აქტიური პარტნიორი იდგა სცენაზე, ყველა, ხო? ამიტომ აქ სპიკერებშიც არის იერარქიულად შეიძლება დავალაგოთ კრიტერიუმების მიხედვით. და პარტნიორი, რომელიც აქტიურია თავის შედეგებით და გაყიდვებით, ხო? აი ასეთი სახით შეიძლება დალაგდეს. წამყვანი შეიძლება აირჩიოს, თქვათ, ხო? ვინც გახსნის პირველად, შემდეგ ვინ იქნება სპიკერი, ვინ იქნება პირველი, მეორე, მესამე სპიკერი. მართალია, კიდევ მეორე ფრანცისკო სოლარი ყავს დაბადებული და მთელი დრო მას უნდა დაუთმოთ, მაგრამ სანამ ფრანცისკო სოლარი გამოვა, ჩვენი ზღონისძიება, ჩვენი ხალხისთვის, ჩვენ ქართველებმა უნდა გამოვიყენოთ. ფრანცისკო სოლარი დასვავს ყველაფერზე მსუყე წერტილს და დაადასტურებს იმას, რომ ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ ცენ, იმიტომ რომ ფრანცისკო სოლარი წავა თავის ქვეყანაში და ხალხი ჩვენ უნდა გამოყვეს, ხო? ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ღონისძიებაზე ჩვენი სტატუსების აწევა და ფრანცისკო სოლარი იქნება როგორც ჩვენი დირექტორი კომპანიის და პირველი პირი დადასტურება არგუმენტებით, დადასტურება იმისი თუ ჩვენ რასაც ვლაპარაკობ რომ ეს არის მართალი, რომ ჩვენ გამოყვეს ხალხი ამის მერე. მიხვდით? რატომ არის აი მთელი ეს დაგეგმილი მთელი ეს პროგრამა, რასაც მე თქვენ ახლა გაჩვენებთ, ხო? პარასკევჩის კიდე უფრო ქართულად გაგიშიფრავთ და მერე ამას თუ კი გექნებათ სურვილი, ამას მე თქვენ მოგცემთ, ხო? ეხლა რა შეიძლება პროგრამა როგორი უნდა იყოს? თუ ეს არის სემინარი, ჩვენ შეგვიძლია მეორე დღე სემინარიც მოვაწყოთ. ერთი დღე იყოს კონფერენცია, მეორე დღე იყოს სემინარი. აი ესე შეგვიძლია გავაკეთოთ. ამიტომ კონფერენცია შეგვიძლია გავაკეთოთ მოკლე სტუმრებთან ერთად, გავაკეთოთ პრომოუშენი, რომ ვინც ამ კონფერენციისთვის ინვესტიციას გააკეთებს, ნებისმიერ ის მეორე დღეს ხდება სემინარზეც, სწავლებაზეც და შეიძლება რესტორანშიც, ხო? აი ეს პრომოუშენი უნდა შევიმუშაოთ. ეს ძალიან კარგად მუშაობს და ძალიან ბევრი ადამიანი შეგვემატება, ხო? ამიტომ ეს უნდა გავითვალისწინოთ. ეხლა გასათვალისწინებელია კიდე შეცდომები, რომელსაც ძალიან ხშირად უშვებენ ხოლმე ადამიანები და აი ეს აქვე მინდა გავშიფრო და კიდე ერთხელ პარასკევს გავიმეორებ, ხო? შეიძლება თქვენ პარასკევს, იმიტომ რომ მე მინდა რომ თქვენ პარასკევს აუცილებლად იყოთ. აუცილებლად იყოთ პარასკევს და მოიყვანოთ თქვენი პარტნიორები. თქვენ ყავთ გაფორმებული პარტნიორები, რომლებიც არ შემოდიან ჩვენთან შეხვედრაზე. ამიტომ შემოიყვანეთ ამ შეხვედრაზე, ძალიან ბევრს ისწავლიან. ეს ისეთი ტრენინგია, მეგობრებო, არის ფასიანი ტრენინგი, რომელიც მე რუსულ ენაზე მაქვს გაკეთებული, ამაში ფული გადამიხადეს. და რუსებთან ჩავატარე მე ეს ტრენინგი. იმიტომ აქ რუსულად ქართულად არ მაქვს და რუსულად მაქვს. მაგრამ მე ჩემი გუნდისთვის თქვენ კარგად იცით, რომ ძალიან ბევრი კოუჩინგური ტრენინგები ჩამიტარებია უფასოდ და მე თქვენ ამ ტრენინგს ახლა ასე გაძლევთ. და არ გაყვედრით, მინდა უბრალოდ იცოდეთ, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი, ასე ვთქვათ, კრიტერიუმები, ასე ვთქვათ, პოზიცია ჩვენი უმნიშვნელოვანესი, რომელიც შედეგამდე მიგიყვანს. ამიტომ ეს ყველაფერი გასათვალისწინებელია და ასე ერთბაშად ხოლმე რა ითვისებთ?
ეხლა მოდით ვილაპარაკოთ იმ შეცდომებზე, რომელსაც ხშირად უშვებენ ხოლმე, როდესაც ღონისძიება არის დაგეგმილი. Რა არ შეიძლება რომ გავაკეთოთ? ნახეთ, რა არ შეიძლება. Წავწიოთ პარტნიორი ნაცნობობით წინ, როცა ის არ იმსახურებს კრიტერიუმებს არ ესადაგება, მაგრამ ჩვენ მაინც წინ წევთ მას. ხო? აი, იმიტომ და ამიტომ. გამორჩეულად გვიყვარს. Ან მხოლოდ ჩემი სურვილია და ამიტომ. ახლა ნახეთ რატო გითითებთ მე ამაზე. მე ყველას პირადად არ ვიცნობ. ჩვენ რომ შევხვდებით, მე თქვენ მოგცემთ დავალებას, რომ მომაწოდოთ ეს კანდიდატურები. მე ამის გადამოწმებას არ დავიწყებ, ვინ არიან და რა არიან. ამიტომ თქვენ გულწრფელად აი ამ შეცდომების დაშვების გარეშე თუ გინდათ რომ თქვენი გუნდი გაიზარდოს, ასე მომაწოდეთ ეს კანდიდატურები, ხო? სურვილის მიხედვით არ შეიძლება, შედეგების გარეშე არ შეიძლება. ეს არის შეცდომა. ან წინასწარ აღიარო ადამიანი და ეცახო რომ შენ ისეთი მაგარი ხარ და შენ ისეთი შესანიშნავი ხარ და ამ დროს არაფერი ჯერ არ გაუკეთებია. ამ კრიტერიუმების მიხედვით უნდა გააკეთოთ. დააკვირდით კრიტერიუმებს. და არანაირი შედეგი არ აქვს, მაგრამ იცით რა მაგარია. აი იციან ხომ ხშირად ცეთქე, ეს ისეთი მაგარი ადამიანია და ისეთი მაგარია და ისეთი აქტიურია. არაფერი არ გაუკეთებია. რაში უნდა გამოიხატებოდეს მისი აქტიურობა? აი რაში უნდა გამოიხატებოდეს? აი ამაში. აი ამ კრიტერიუმებით უნდა გამოიხატებოდეს მისი აქტიურობა, ხო? დამოკიდებულებების კრიტერიუმებით, შედეგების კრიტერიუმებით. მიხვდით? ამიტომ ამ შეცდომებს ნუ დაუშვებთ. გამიგეთ? აი ამ კრიტერიუმებში ახლა შეცდომების კრიტერიუმები რა არის? თუ ადამიანები ასეთ შეცდომებს უშვებენ. არის ზიდავს ეს კომპანია და ეს საქმიანობა ადამიანს, მაგრამ ნუ რა ვიცი, ფული ჭირდება, მაგრამ არ უნდა, არ უყვარს, სულ პრეტენზია აქვს, სულ რაღაც კითხვები აქვს, სულ რაღაცა პრეტენზიები, რომ აი მე ფული ჩავდე და უკან დაბრუნება მინდა და ასე მინდა და ისე მინდა. მიხვდით, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ მას არ აქვს კომპანიის მიმართ ეს დამოკიდებულება. არ იწევს ახალ კლიენტებს, ნუ არ იწევს ახალ ადამიანებს. არ აქვს მოზიდული ინვესტიციები საერთოდ გაკეთებული თვითონ. არ აქვს მუშაობის მიმართ და გუნდის მიმართ დამოკიდებულება. აი მაგალითად გააფორმა ხალხი, შეიძლება თავისი გააკეთა. კვალიფიკაციაც აქვს, კლიენტებს მოიყვანა თავის დროზე, მაგრამ აბსოლუტურად არავინ მისი გუნდიდან არ მუშაობს. ეს ნიშნავს, რომ სამუშაო ფორმატში ეს ადამიანი გუნდთან არ მუშაობს. გუნდთან დამოკიდებულება არ აქვს. გამიგეთ? თუ რამე უჭერს ადამიანს და ამდენი ხნის განმავლობაში გუნდი თუ ყავს, არასოდეს არავინ ჩაურთია საქმეში, რატომ არ მიმართა მაგალითად თავის ზემდგომებს, რომ ჩართულიყვნენ ამ პოზიციაში, რომ მისი გუნდიდან გაიაქტიურებინათ რამდენიმე პარტნიორი მაინც. ეს ნიშნავს, რომ მუშაობისა და გუნდის მიმართ დამოკიდებულება არ აქვს. არ იცავს ეთიკურ ნორმებს და წესებს, მაგალითად ეთიკა რას ითვალისწინებს, გეტყვით ამასაც, ძალიან ბევრია, მაგრამ რა ვქნათ. არაუშავს ცოტა ხანს მომისმინეთ, ხო, რამდენი გავიდა? ხო, არაუშავს 2 საათი ჩავატაროთ. ესე იგი არასრულებს ეთიკა. ეთიკა ნიშნავს, რომ თქვა ამ კომპანიაში მუშაობს, თვითონ წავიდა სხვა კომპანიაში და აქედან წაიყვანა ადამიანი. ეხლა სკაივეიში დიდი ამბები იწყება. ეხლა ისინი ისევ გადმოვარგდებიან ამ კომპანიაში და ისევ უკან უნდა მოიყვანონ ეს ხალხი? ეს არის ეთიკური ნორმების დარღვევა და თუ ვინმეს გაქვს დარღვეული ეს ნორმები, ჯობია თვითონვე აღიაროთ ამის შესახებ, თუ მუშაობა გინდათ გულწრფელად ამ კომპანიაში იმუშავეთ, თუ არა და ეს მაინც ითვლება ეთიკური ნორმების დარღვევაში. ან დაძალებით და მოტყუებით შემოყავს ინვესტორები, პირდება რაღაცა კოშკებს, რომ ხვალვე გამდიდრდები, დღეს ჩადე ფული და ხვალ 10 მაგათ აგინაზღაურდება და თუ ასეთი დაპირებები გაქვთ ვინმესთან, ვისაც აქვს, ესეც არის ძალიან დიდი დარღვევა. ეს არის კრიტერიუმები, შეცდომების კრიტერიუმები, რაც არ უნდა დაუშვათ. აი ასეთ ადამიანებს ყველაზე ხშირად აწუხებენ ხოლმე, რომ დამიბრუნე ჩემი ფული, გაგახსენდებათ. დამიბრუნე ჩემი ფული. მიხვდით? როგორ უნდა გავიგო, რომ ეს უნარები მე დავნერგე? ეს ყველაფერი აისახება შენ დაბადებული ხალხის რაოდენობით დარბაზში, მეგობრებო. ეხლა რა მეთოდებით ინერგება ის ყველაფერი, რაზეც მე ვილაპარაკე? რა მეთოდებია ეს? ხო? რომ პარტნიორება დაინახონ,
სამართლიანობა იგრძნონ, პერსპექტივა თავის მიღწევებში იგრძნონ და გახდნენ წარმატებულები. Ეს არის მეთოდები ღონისძიება, ესენი ძალიან ღონისძიებები. ნახეთ, მე აქ გამოვაქვეყანე სურათები, ჩვენ ვართ დუბაიში ღონისძიებაზე და ეს ინერგება სწორედ იქ, როდესაც მე და ჩემი გუნდი ლიდერთა საბჭო ცდილობდა წაეყვანა დუბაიში ისეთი ადამიანები, ვისაც ვინც ამას იმსახურებდა. Და ეს დამსახურებული ადამიანები ყველანი დუბაიში ვიყავით. ასევე, ხო, ასეთივე ღონისძიებებია. Magalitat, გამოფენაზე წასვლა გერმანიაში ვართ ინოტრალსის გამოფენაზე, აგერ ანატოლი უნისკისთან ერთად ძალიან ახლოს გვიცნობთ და მეგობრობთ, ხო? Აგერ ირინა ვოლკოვასთან ერთად, ირინა ვოლკოვა ჩვენი ზემდგომის სპონსორია და კურატორი ჩვენი და ამბასადორი კრისტიანი, რომელიც დღეს პირველია კომპანიაში თავის შემოსავლებით, ინვესტიციების მოზიდვით და გუნდის რაოდენობის წევრებით. Da, aia care ჩვენი გუნდი, რომლებიც აღნიშნავთ არმასოს გუნდი, დაბადების დღეა Skyways, ხო, აი Skyways ტორტი გვაქვს. Ეს არის ჩვენი გუნდი. ხო, ლიდერთა საბჭო. ეხლა. Რა დასკვნების გაკეთება შეიძლება აქედან? ხუთი ეტაპი გვაქვს ამ უნარების დანერგვის. ესე იგი, პირველი, წინასწარი მომზადება, რაზე უნდა გავაკეთოთ. აუცილებლად ვაკეთებთ პრომოუშენებს. დაპატიჟებებს ვსწავლობთ, ამას გავივლით ჩვენ ყველაფერს პარასკევს. Უნდა ვიმუშაოთ საკვანძო ლიდერებთან. Მე რასაც ვლაპარაკობ, მე ამას თქვენთან გავაკეთებ და თქვენ თქვენ ლიდერებთან უნდა იმუშაოთ. გუნდთან უნდა იმუშაოთ სტატისტიკაზე. პროექტი უნდა გავაკეთოთ, წინსვლის პროექტი, რომ იყოს წარმატებული. აუცილებლად შემდეგ აი ამ შეხვედრების შემდეგ უნდა შევიკრიბოთ და პოსტპრომოუშენი გავაკეთოთ. Რომ როგორი იყო ჩვენი შეხვედრა ლიდერთა საბჭო, თუ რაც იქნება, რამდენად სწორად ჩავატარეთ და რამდენად იქნება ნაყოფიერი და ჩვენი ღონისძიება რომ დამთავრდება, ის ღონისძიება იქ უნდა გაგრძელდეს სამუშაო, რომ იქ უკვე შედგეს ჩვენი ხელშეკრულებები ახალ პარტნიორებთან. ეხლა დავალებები, აი ძალიან ვთქვით, ვინც ხართ, ჩაიწერეთ, ხო? Რა დავალებები გაქვთ? მოამზადოთ ციები, ეს მე წინაზეც გითხარით. მოამზადეთ ციები დაპატიჟებებისთვის, ვინ უნდა იყოს ღონისძიებაზე და რამდენი ადამიანი იქნება ეს. ციები პირდაპირ სახელი, გვარი ტელეფონი, სახელი, გვარი ტელეფონი, ხო? მოამზადეთ თქვენი კლიენტები ამ ღონისძიებისთვის წინასწარ. ამ თემას როგორ უნდა მოამზადოთ, გასწავლით მე. უნდა ვისწავლოთ რა შუალედებში უნდა დაუკავშირდეთ ამ ადამიანს 25 თებერვლამდე. ყოველდღე არ უნდა რეკოთ, რა თქმა უნდა, ერთი და იგივე ადამიანთან. Როგორ უნდა შევხვდეთ პირადად და ონლაინ, რამდენი შეხება უნდა გქონდეს? დაპატიჟება და წინასწარი პატარა პრეზენტაციები როგორ უნდა ჩავატაროთ? და 64 ნაბიჯიანი შეხება როგორ უნდა გქონდეს ამ კლიენტთან? ნახეთ, ამ კლიენტს რომელსაც ეპატიჟებით, ერთსაც კი, აი ეს ყველაფერი უნდა გაუკეთოთ. როგორ უნდა გაყვეთ კლიენტს ღონისძიებამდე? რა ურთიერთობაში უნდა იყოთ მასთან? Მე რა რო ინვესტიცია არ გააკეთა, ან გააკეთა, რა უნდა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში? Და დამთავრდა ღონისძიება და შემდეგ რას ვაკეთებ ჩვენ ამ კლიენტთან? ვისაც თქვენ ამ სიაში შეიყვანთ, ეს ყველა მუხლი უნდა ჩატარდეს მასთან ინდივიდუალურად. Ამიგეთ? Დიახ, აქ მე კიდევ მიწერია რომ ღონისძიებამდე შეგვიძლია ერთკვირიანი აკადემია ჩავატაროთ, ესეც შეგვიძლია გავაკეთოთ. Tu gnebav davsavni am sakits paraskevs ertkuriani akademia avici randena chezleben evropashi mqopebi qoveldghe rom shevkhdet da chavatarot samushao konkretul dabadijebebze da am ghonizdziebaze imdeni ari davalebebi sheleba kides dagvchirdes ertkuriani akademia da pirdapir ghonizdziebishi shiknebit zat rogorna daigegmos shekhvedrebi uke damtavrebuli ghonizdziebis shemdeg და რა სამუშაო უნდა ჩატარდეს სოციალურ ქსელებში. ნახეთ, მე თქვენ ახლა გაჩვენებთ, როდესაც ჩვენ აქ ოფლაინში მუშაობდით, ესე იგი და ღონისძიებებს ვატარებდით, რა იყო და როცა დაიწყო პანდემია, ხო, ეს მაშინდელია პანდემია რო დაიწყო. როგორ მუშაობდი მე გუნდთან და გემახსოვრებათ აქ ბევრი თქვენ თავს იცნობთ, ხო? როგორ ვატარებდით ონლაინით პრეზენტაციებს, ნახეთ, რამდენი ადამიანი იჯდა აქ, დააკვირდით აქ ხალხის რაოდენობას, აი აქ, ხო? Da, vin iqnen gundi speakerebi.
და ყველაზე კარგი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო, აი ჩვენ უკვე დიდი გუნდებით, აი 39 ადამიანი ზის, აა 40 კაცი. თქვენ იცით რას ნიშნავს 40 ადამიანი ღონისძიებაზე რომ დაბადიჟებს 100 კაცს. ეს მინიმუმ 800 კაცია დარბაზში. თქვენ ხვდებით რომ აი ამ გუნდით ეს შესაძლებელია, მეგობრებო. აი ამ გუნდით, ხო? რას ნიშნავს უნარების დანერგვა? რას მოგიტანთ თქვენ ეს? როგორ შექმნათ ისეთი ღონისძიება, რომელიც მოგვიტანს ექსტრაორდინალურ შედეგებს? ახალ ინვესტორებს, ინვესტიციების გაზრდას, საკუთარი შემოსავლის გაზრდას, შედეგების მიზნების მიღწევას, ახალი გუნდების შექმნას, სისტემის გაძლიერებას, ეფექტური ღონისძიებების ჩატარებას, ბიზნესის გაფართოებას საერთაშორისო დონეზე. და მე თქვენ მინდა გაჩვენოთ გუნდი, რომელიც აქ ქვეყნები მაკლია. საქართველოში ხომ არის სისტემა, იტალიაში, თურქეთში, ამერიკაში, ავსტრიაში, რუსეთში, აზერბაიჯანში, პოლონეთში, გერმანიაში, ისრაელში, საბერძნეთში. აქ შეიძლება ზოგიერთი ქვეყანა ეხა მაკლდეს. იმიტომ რომ მე ვნახე, ჩემ სისტემაში კიდე ახალი ქვეყნებია დამატებული. ეს არის ჩვენი ონლაინ მარათონი, როდესაც თითოული გამოდიოდა სიტყვით. დააკვირდით, აქ ბევრი თქვენ თავს იცნობთ. აქ გამოვიდნენ, მეგობრებო, 4 მართლობის საბჭოს წევრი ყველა ჩვენთან ერთად გამოვიდა ეს ონლაინი და თითოული გამოვიდა სიტყვით. თითოული. ვინც ვართ აი აქ. ეს იყო 21 წლის 2 ივლისს. აი ასეთი ჩატარებული სამუშაოთი თქვენი, აი ხა წარმოიდგენთ რომ თქვენ ხართ წამყვანი და ეს ყველა არის თქვენი გუნდის წევრი. აი ეს უნდა გავაკეთოთ ჩვენ. ღონისძიება მოგვიტანს უდიდეს შედეგებს, თუ კი ჩვენ მას სწორად ჩავატარებთ. დღეს მინდა დაგემშვიდობოთ ამით. ძალიან გადავაჭარბეთ დროს. მადლობა მოუხადო იმ ადამიანებს, ვინც დაესწრო დღეს ჩემ შეხვედრას. ჩანაწერი იქნება ვებინარების საიტზე, ალბათ 1-2 სამ დღეში. ამ ჩანაწერსაც გადმოგიზიარებთ. მადლობა და პარასკევამდე გემშვიდობებით. პარასკევს საღამოს 10:00-ზე ყველანი ვიკრიბებით Zoom-ის პლატფორმაზე. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, კარგად ბრძანდებოდეთ.